მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით და დღეს უჩვეულო დროს გავდის ჩვენი გადაცემა საღამოს 11 საათზე, 23 საათზე გავდივართ ეთერში. კიდე გამომდინარე რომ მიზეზები ჩვენ წინა გადაცემაში უკვე ნათლად აგიხსენით. ერთადერთი ჩვენი რუსულენოვანი გადაცემა კვირას გავა 9 საათზე, დანარჩენი ყველა ჩვენი ქართული გადაცემა რაც არის დღის შეჯამება ყოველ ესე იგი ორშაბათთან პარასკევამდე დღეიდან კარგად დაიმახსოვრეთ 11 საათზე 23 საათზე იქნება ეთერში და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ ბევრი რამ საინტერესო იქნება ჩვენ ეთერში, იმიტომ რომ საღამოს 1+ ის არის რომ 11 საათისთვის ბევრი ინფორმაციები დაგროვდება და უფრო ოპერატიულად მოგაწვით ამ ინფორმაციებს. დღეს ჩვენ გვინდა რომ ვისაუბროთ ერთ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც გამოეპარა ჩვენ მედიას, იმიტომ რომ ჩვენი მედია ხო მარტო იმაზე ლაპარაკობს, ეს ნაცები ცუდია, იქით მე ეს ნაცები ტყვიან ოცნება ცუდია და მიდის ესეთი პინგ-პონგის თამაში, დურაკს, ამ დურაკს პრინციპი მოქმედებს უკვე 30 წელია. და ამას არაფრით არ დაედგა საშველი, რომ აი ეს ყველაფერი დამთავრდეს ჩვენს ქვეყანაში. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გასაღებზე, ვისაუბრებთ თუ რა კუთხით უნდა წავიდეს ჩვენი ქვეყანა, რომ ცხინვალისა და სოხუმის მიმართულებით გადავდგათ ნაბიჯები, სამწუხაროდ ჩვენს გარდა, ჩვენი ტელევიზიის გარდა და კიდევ რამდენიმე პლატფორმის გარდა ამაზე არავინ არ საუბრობს და ამიტომაც გვებძვიან და ამიტომაც ავართ აი ესეთ რეპრესირებულ რეჟიმში დღეს. მე ვფიქრობ რომ გამოჩნდა რაღაც კონტურები. დღეს ამ კონტურებზე გვექნება საუბარი. კონკრეტული მესიჯები. ეხლა ვიღაცები კითხავენ რომ მაგალითად გამოვიდეს რუსეთიო და პირდაპირ თქვას რომ მოდი თქვენი ჭირიმე და აფხაზეთი და ცხინვალი წაიღეთო და ისაო, მაგრამ ეგრე არ არის. ხა მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ვალერი კვარაცხელიას. მე ნამდვილად ქალბატონი ნანა კაკაბაძეს და ნამდვილად არაფერი არ მაქვს გასაყოფი და ქალბატონი ნანა საკმაოდ ერუდირებული, კარგი პიროვნება, მაგრამ ჩვენ ხანდახან კამათობთ, კაცო, ეხა ერთ ჭკუაზე ხო არ ვიქნებით ყველა და იქ მოგვივიდა ჩვენ კამათი აი ამ დიალოგთან დაკავშირებით, სადაც ქალბატონმა ნანამ თქვა რომ ნუ ჯერ არ დაველაპარაკოთ, იმიტომ რომ მე შეიძლება იქიდან რაღაცა ჩვენ ნუ დედააზრი ეგ იყო რომ ყუდამოძუებული გამოგვიშვან, მაგრამ მე ვთქვი და ეხაც ვიმეორებ რომ მესიჯი რომ გამოყვებით იქამდე სადამდეც თქვენ ითხოვთ. ანუ იქამდე გამოყვები, ეგ იმას ნიშნავს, რომ ყველაფერზე დაგველაპარაკებიან. და ბატონ ვალერის მე მიტოუხდი მადლობას, რომ ეს ჩვენი ეს დებატები გააშუქა თავის არხზე ტელეკომპანია სოლიდარობაზე და თავის 20 წუთი დაუთმო ამას და ძალიან პროფესიულად ყველაფრად და დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო ვალერი, თქვენ მე ჩემი აზრით საქართველოში ერთადერთი ჟურნალისტი პროფესიონალი არის ბატონი ვალერი კვარაცხელია. ეხა ვიღაცას მოსწონს არ მოსწონს ცივი წყალი დალიოს. ეხლა ყველასთვის მოსაწონი ვერ იქნება პიროვნება, მაგრამ ბატონ ვალერის აქვს სწორი აქცენტები, ამიტომაც მისი გადაცემა არის რეიტინგული და მე გუშინ წინ ნახე მისი ეს გადაცემა და აი ძალიან სწორად ილაპარაკა და აი ამ იმაზეც ეხლა რასაც აი ჩვენ მოლაპარაკებას ვიღებთ. თუ გითხრა რუსეთმა გიბრუნებო, მოლაპარაკება რაღა არის საჭირო. იქ უნდა ჩახვიდე, ხელი მოაწერო და всё გაიფორმო შენი აფხაზეთი და ცხინვალი. ჩვენ ვლაპარაკობ დიალოგზე, ხო? დიალოგზე. თურმე უნდა გითხრას პუტინმა შენი ჭირიმე ჩამოდი და წაიღე ეს ტერიტორიები. აი ესე უნდა გამოვიდეს ლავროვი თურმე და თქვას, რომ ქართველებო ბოდის გიხდით ბოდიშ გიხდით, ეთი ხუჯერ გაიმეოროს ეს ბოდიშ გიხდით. მე მედვედევმაც უნდა გაიმეოროს ესე ბოდიშ გიხდით და მე უნდა გვითხრან რომ ძალიან გთხოვთ ჩამობძანდეთ და გადაიფორმოთ ეს ტერიტორიები და ბოდიშთა რო არ დაწვათ საწვავი კიდე ავზები ჩვენ გამოგიგზავნით თვითფრინავს ჩვენ ჩამოგიყვანთ თუ არა ჩვენ ჩამოვალთ
თუ თქვენ არ შეწუხდეთ, თუ გიდათ ჩვენ ჩამოვალთ, ჩვენ მევიქდებით თბილისში, ოღონდ თქვენ დავთანხმდითო. აი ესეთი აი სისულელე და სულელური პოზიციები აქვს ზოგიერთს, რომ თურმე აი ესეთი მოთხოვნები უნდა იყოს იქიდან, რომ მე წავა ყველაფერი რა. არ ვიცი მე ვინმე რამეს რო გართმევთ, ხედალოცულებო პოლიციაში იმას პასტას ვერ გაგაგდებინებთ, რომ დამიბრუნოთ და ვერ გავიგე შვილზე და ქონებაზე ძვირფასი არ არის ჩვენი ცხინვალი და სოხუმი? სამივე შვილს გავწირავ აფხაზეთის და ცხინვალის გამო ნეტა დაბრუნდებოდეს რა. სამივე შვილს, არც ერთი შვილი არ მინდა ოღონდ ტერიტორიები დამიბრუნდეს რა. ეხლა შეიძლება ვიღაცას ყურში ხდება ეს განცხადება, მაგრამ მე შვილებს იმისათვის ვძინოს სამშობლოს გამოვადგენ და ზოგიერთი შვილებს იმითოს დის, რომ თავის თავს გამოვადგეს. გახსოვთ ალბათ იმისი უსუფაშვილის განცხადება, რო თქვა, რომ ისაო, მე კაცო, როგორ ვეტყვია ჩემს შვილს სამშობლოსთვის იბრძოლებს. მაგა თვითონ უნდა გადაწყვიტოსო, თუ უნდა წავა, თუ უნდა რა. აი ესე რომ ზდით თქვენ შვილებს, იმიტომაც არის ჩვენი ქვეყანა ესეთ სავალალო მდგომარეობაში. დღეს აი ჩვენ გვეყოლება სტუმრები, რომლებზეც აი ამ თემებზე ვისაუბრებთ და ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან სოლიდარობა მშვიდობისათვის თავმჯდომარე ბატონი მიხეილ ჟღენტი, მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა მოწვევისათვის. ასევე სოლიდარობა მშვიდობისათვის პოლიტიკური მდივანი ბატონი თემურ ფიფია, მოგესალმებით ბატონო. გამარჯობა ბატონო ნიკოლოზ, მესალმები მაყურებლებს. ბატონი თემური ბრძანდებოდა ჰოლანდიაში, ძალიან საინტერესო ფორუმზე, ხა ბევრი იკითხავთ ჰოლანდიაში რა უნდაო. აი ამაზე მოგახსენებთ, რატო იყო ჰოლანდიაში ალბათ თვითონ უკეთესად. მაგრამ აი სანამ ამ ჰოლანდიაზე გადავიდოდეთ, ვარამდე ბატონო მიხეილ, აი თქვენ გაქვთ რაღაც სათქმელი ახალი ჩვენი მაყურებლისთვის, რომელსაც ყურადღება არ მიაქცია ჩვენმა მედიამ და მოდი აი ამ თემით დავიწყოთ. მივესალმები პატიციელ მაყურებელს. აი თქვენ შესავალში ბრძანეთ, რომ ჩვენ წინაპირობებს ვითხოვთ და ითხოვს ჩვენი პოლიტიკური ელიტის გარკვეული ნაწილი და მხოლოდ ამის მერე დავიწყებთ ჩვენ დიალოგის წასვლას. 35 წელი, 33 წელია ჩვენ ამ რეჟიმში ვართ და შედეგების ახეზია. რო გადმოდგა რუსეთმა ნაბიჯი და აღადგინა ფრენები და აღადგინა და გაუქმა სავიზო რეჟიმი, მთლიანად მოხსნა, მოიხსნა ყველა შეზღუდვა იმ ადამიანისთვის, ვინც სწავლობს ან მუშაობს, ჩვენგან რა ნაბიჯი გადაიდგა. მოდით ეს კითხვა დავსვათ და მე ვისაუბროთ იმ ასე ვთქვათ 27 ივნისის შეხვედრაზე. ჩვენგან რა ნაბიჯი გადაიდგა, წესიერი მადლობაც კი ვერ მიიღო რუსეთის პრეზიდენტმა და თქვენ იცით, ჩვენ ჩართული ვიყავით, ჩვენი პარტია ჩართული იყო ამ მოლაპარაკებებში. და როგორც კი ჩამოვფრინდით, სამი თვე გავიზახოდი, ღაღადებდი, ყვიროდი ბოდიში ამ სიტყვაზე, რომ ვინმე მადლობა უთხრას ამ კაცს და ბოლოს სამი თვის მერე ვლადიმერ პუტინმა ბრძანა, რომ გაოცებული ვარო, ნუ თუ ვერ მოინახა, რომ ადამიანურ მადლობა ეთქვათო. ეს ისე პრელუდიისთვის. ახლა რაც შეეხება აი ამ წინაპირობების დაყენებას. წინაპირობების დაყენება 27 ივნის, ეს იყო გუშინ წინის წინ, 27 ივნის, შედგა ჟენევის 64 შეხვედრა, ჟენევის ფორმატში და ჰოი საოცრება რუსეთმა დააყენა პირობა. იმას ასაც ჩვენ მოვითხოვდით. ჩვენი პოლიტიკური ელიტის ნაწილი მოითხოვს, რომ პირობები დააყენეო და წინაპირობები დაგვიყენეო, დააყენეს წინაპირობა. ეს არის ისევ ცხინვალთან და სოხუმთან სამშვიდობო ხელშეკრულების გაფორმება, თავდაუსხმელობის გარანტიები და კიდევ ის, რომ რუსეთის ხელისუფლება და მის საგარეო საქმეთა სამინისტრო შეშფოთებას გამოთქვამს იმასთან დაკავშირებით, საქართველოს თავდაცვის ძალები იღებენ მონაწილეობას ნატოს წვრთნებში. ჩემი მხრიდან დავძენ, რომ ჩვენი თავდაცვის მინისტრი იღებდა რამშტაინის შეხვედრაში მონაწილეობას. ახლა აი ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც რამშტაინში იღებ მონაწილეობას, როდესაც მხარს უჭერ, კიდევ აგზელებ მხარდაჭერას უკვე სამხედრო კოალიციის მხარდამჭერ ღონისძიებაში ესწრები. როდესაც არ საუბრობ, როდესაც გინდა რაღაცა, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად წინაპირობები ისეთი, რომელიც აპრიორში შენს მისაღებია და მე ყველა ძალიან ბედნიერი იქნება, როგორც ბატონო ვალერიმ თქვა, ჩავლენი ღირსეულად და მოაწერენ ხელს და ჩამოვლენ როგორც გმირები. სანამ გმირობამდე მივა საქმე, ჯერ უნდა დიდი ოფლი დაიღვაროს, ძალიან ბევრი შეურაცხყოფა უნდა მიიღო, აპრიორში ვამბობ ესე იქნება და ბატონმა ნიკოლოზმა ბრძანა, რომ ჩვენ შვილებს გავწირავთო. ჩვენი ოჯახები დიდი ხანია გაწირული ყავს ბატონებო და არ ვიცით როდის რა უბედურებაში გავხოთ, მართლა დაგვიფაროს, მაგრამ
ჩვენ ეს გვიღირს, იმიტომ რომ ასე თუ გაგზელდა, რაც არ უნდა ქონება შეუძინო შეშლის, რაც არ უნდა სახლები, კარი და აუტო, მილიარდები, ყველაფერი თავზე დაემხობა. აქედან გამომდინარე, რო არ გამიგზელდეს სიტყვა, ჟენევის ამ ფორმატმა კიდევ ერთხელ დაგვანახა და გადმოგცა რუსეთის ხელისუფლების განზრახვა, რომ ჯერ მოდი ვილაპარაკოთ და ამ ლაპარაკის შედეგად იქნება აი და თავდაუსხმელობის იმაზე. ხო, აი დაუშვათ. თან არის აქ სიახლეა უკვე რომ ანუ რუსეთი ამბობს რომ მოდი შენ ოსები და აფხაზების გულის და დობის დასაბრუნებლად გადადგი ეს ნაბიჯი პირველი და მერე უკვე დაიწყოს უკვე სრულმასშტაბიანი დიალოგი. დიახ, ბატონო ნიკოლოზ, კიდევ ერთხელ ანუ ეს არის უკვე პირველი ნაბიჯი. კი ბატონო. ეხლა ზოგს რომ ეგრევე უნდა რომ ცხინვალი და სოხუმ მithom იმას მაღაზიაში რომ შეყვალ, გაგიხვიონ რაღაცა საჭმელი და გამოგატანო, ზოგს გონია რომ ჩახვალ და ეგრევე გამოგატანენ ამას. მოდით ესე ვთქვათ. აი ამ მოლაპარაკებაზე რომ დაჯდე შენ. დიახ. და შენი პირობა წაუყენო. ის ხო ითხოვს თავდაუსხმელობას და მშვიდობის გარანტიას. გერისედაც ვერაფერს ვერ ვიზნავ. მოიცა, აი ზოგი არ მოვაწერო, მოიცა რა ვერ გავიგე, რო არ მოვაწერო რა, რამის თავი გაქვს დაიბრუნო ისეთე ბოდიშთა, იმიტომ რომ ეხლა ამ საომარი მოქმედება ცხინვალისა და სოხუმის მიმართულებით, ვინმეს თუ გონია რომ ოსებისა და აფხაზების წინააღმდეგ მოგიწევ ბრძოლა, მართლა იდიოტი ყოფილა. ეს არის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლა. ეს ხო აშკარა არის, იმიტომ რომ მათ ხელშეკრულება აქვთ, ვალდებულებები აქვთ ხო და ეხლა რუსეთს ვიდვე თუ ომის მოგებას აპირებს, ეხლა წავიდეს ეგრე ფსიქიატრიულში დაწვეს. ჩვენ ალბათ დავუბრუნდებით დღეს კიდევ ერთ თემას, ეს არის ერევანში კაია კალასის დაწყებული ვიზიტი. უფრო მეცაც დაუბრუნდა აზერბაიჯანი. გუშინ თავდება აზერბაიჯანი და კიდევ უფრო მაგრამ მოდი ჯერ ეს დავავთავროთ. კი ბატონო, დავასრულოთ. ანუ ჩვენი აი ეს განაცემა რომელიც თქვენ გქონდათ. დიახ. რამდენიმე დღის წინ იმის მერე მოხდა ეს ამ განცხადების გაკეთება. არავის ეგონოს, რომ უცხოარ გვისმენთ. არა, აი მაგ უნდა ვთქვა. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ძალიან თქვენ პატარა ტელევიზია, მაგრამ პატარა და მუშა, ასე ვთქვათ. და ყველა განცხადება, რომელიც კეთდება ქართველი პოლიტიკოსის ქართულ მედიაში, თუნდაც ბეჭდვით მედიაში, ყველა განცხადება რუსეთში არის ძალიან ყურადღებით განხილული. და იქიდან მოდის შესაბამისი ეგრეთ წოდებული შეტყობინებები. ანუ პირველი მოგვივიდა ჩვენ რუსეთიდან სამოქმედო გეგმა. აი რო იტყვიან ხოლმე იმა ნატო მოგცაო ჩვენო სამოქმედო გეგმა როგორ შევიდეთ ნატოში. სამოქმედო რუკა დაგვიწევ. სამოქმედო რუკა. ანუ მოგცეს გეგმა უკვე. ეხლა არ დაждები სალაპარაკო ცხინვალთან და სოხუმთან? კი ბატონო, მიყუჩდება ეგ სიტუაცია რამდენიმე კვირით. მერე სხვა პრობლემა დადგება. და ახლა ჩვენ მე თბილისის შენარჩუნებაზე იქნება გეგმა. სამწუხაროდ ეს ამბავი მე მახსოვს 92 წელს, როდესაც შევანაძემ ხელისუფლებამ არ გადადგა ეს ნაბიჯები, რომელიც უნდა გადაედგა. სოხუმიდან, აფხაზეთიდან, მოდი სამეგრელოდან დაიზრა ზვიადგამსახურდიას მომხრეები, თითქმის ქუთაისთან იყო მოსული და შევანაძეს მაინც აიძულეს, რომ ბალტინის ჯარი შემოეყვანა. ნაცვლად იმისა, რომ ორი დივიზია შემოეყვანა, ამაზე ბევრჯერ მithქვამს. ანუ русებს ართ ერთი кай გამოთქმა რა. Не хочешь? Научим. Не можешь? Извини, не можешь научим, не хочешь заставим. ვის ვეთამაშებით ბატონებო? რა კეკლუცო მანია გვითხრა 33 წელი. ეხლა ელცინმა თქვა ჩვენ არის იტრო ბირთვული შეერება გვაქვს ჩვენ. მე ისიც ვიცი მტყვის მარჯვენა სანაპიროზე ორი წყალქვეშანავი ვყავს და იქიდან როდის დავცხებთ ბალი. ხეთაში ის რეაქტორი რო იყო თურმე იქ. ხალხო მოვრჩეთ მასხარაობას. აქ ხალხი 100,000 ხელმოწერას უკვე მალე მივაღწევთ. 110,000ობით ადამიანი რეკავს, ამხელა იმედია გაჩენილი და ამას ნუ გაუცრუვებთ და ეს ყველაფერი ძალიან ძვირად დაბრუნდება. იმედ თქვენ აიცით რა მდგომარეობა ოფისში რეკავენ, ასაკოვანი ხალხი მოდიან ოფისში, ახლა პრობლემები შეიქმნა საითად. ეს ყველაფერი არ შეიძლება ადამიანებს გაუცრუო და მე ხელისუფლებას მინდა მიმართო. უკვე ის რაოდენობა 66,500-800, რომელიც უკვე ეს უნდა იყოს უკვე სტიმული თქვენთვის. ეს უნდა იყოს ნიშნული იმისი, რომ 120,000-ზე მეტი ადამიანი ხელმოწერებთან ერთად ქაღალდს დატანილი. თქვენთვის უნდა იყოს სტიმული იმისთვის, რომ გადადგათ ეს ნაბიჯი და მით უმეტეს 27-ში ეს გამოგვიცხადეს. ეხლა არა, არ დაელაპარაკოთ მაგ თემაზე, ხმა არა მოიღოთ და ისე თავისთავად ყველაფერი გადაწყვეტება არ გამოვა ბატონებო ესე იმ ფოზე, როდესაც აგერ სამეზობლოში არის საკმაოდ ძლიერი მდგომარეობა, იმიტომ ვახსენეთ კალასის ვიზიტი და იმიტომ ვახსენეთ სამეზობლოში დაძაბულობა. არ დაანებებს დასავლეთი საქართველოს ასე მარტივად თავს და როგორც თქვენ ბრძანეთ, ისე მართლა არ დაგვიდგეს, რომ თბილისის შენარჩუნებაზე მივიდეს საქმე. ესე იყო, რომ დაიძრა
მახსოვს პარლამენტის წევრები შევარდნაძის იმეილში მე-5 სართულზე კაბინეტში დარბოდნენ ვინსაც ასულიყო არ მინდა გვარების დასახელება ყველა შეშფოთებული იყო და მე შევარდნაძე იძულებული გახდა მის რა ქვია დაერეკა იქ ერთ მომენტში ბოლომდე არ თქვა სიმართლე ბატონ ედუარდმა დაურეკა კუჩმას მაგრამ ყურის ორმაგ დაქვემდებარებაში იყო შავი ზღვის ფლოტი და ელცინის გადაწყვეტილება იყო რომ ბალტინის შემოსულიყო აი ეს აქამდე ნუ მივიყვანთ არა გეთანხმები და მე მინდა მივმართო ხელისუფლებას რა იცით რა არის აი შევარდნაძის ლავირების პოლიტიკამ დაღუპა საქართველო და აი ამ ერთი ადგილის თამაშმა რომ ჩვენ იქ იმასთანაც რუსეთთანაც უნდა ვიყოთ ნატოსთანაც უნდა ვიყოთ ეგრე არ გამოდის რა შენ მაგის ფუფუნება არა გაქვს რომ აი ესეთი პოლიტიკა აწარმოო და შევარდნაძის გაზრდილი ლეკვები რო არიან პოლიტიკაში იმიტომ არის იღუპება იმათ რა გონიათ რომ შევარდნაძე რახან ამას აკეთებდა ეს არის სწორი და ამ პოლიტიკამ დაუპა ქვეყანა ამ ლავირების ვითომ ეგრეთ წოდებული ლავირების არა ლავირება პოლიტიკაში მოსულა და უნდა გააკეთო ეგ დოზას გააჩინა დოზას მაგრამ შენ ეხლა მე მახსოვს ერთი პარტიის ლოზუნგი რო იყო ჩვენ დავამყაროთ რუსეთთან კავშირი ნატოს გავლითო ესე იგი რუსეთთან ნატოს გავლით ეხლა ნეიტრალიტეტსაც რო ითხოვ ზოგიერთები არის სასაცილო ნეიტრალიტეტზე თანხმდება მსოფლიო რომ ეს ქვეყანა იქნება ნეიტრალური შენ ვინ გითხავი შენ ვინ გეკითხება ნეიტრალური იმაზე ვინ ახარ საერთოდ შენ ერთი კურდღელი ხარ რომელიც ბოდიში და დაფთხალი არის ტყეში მე მინდა მეც მინდა იმის არ ყოს აი ქართული ფილმი რო არის ხო იცით ის რა ქვია პირველი მერცხალი და წავიდეთ ამერიკაში და ისიც რომ უყევეთ აი წავიდეთ ეხლა ისი არის ეხლა მინდა ისა რომ არავის არ შევეკითხო მინდა რომ ეგრე არ არის მოწყობილი ეს ცხოვრება შენ არ ახარ არც რუსეთი ჩინეთი და ამერიკა რომ რუსეთი ჩინეთი ეკითხება ერთმანეთს ხო რა თქმა უნდა კაცო რა თქმა უნდა არ ვიცი აი ამიტომ აგერ გეგმა დაიდო ძალიან საინტერესო ინფორმაცია არის დაიდო გეგმა ამ გეგმას უნდა მივყვეთ და გავანებოთ ამ ნატოს სამიტებზე სიაროს. ეს თავდაცვის მინისტრი რო მაშვება, რა ქვია, უშვებს იმას, თქვენ გონიათ, ეხლა ეს ერთი იმას აკეთებენ, ერთს ვერ დაუკარგავ, რომ ზარზე იმით ეგ ინფორმაცია არ გადის, მაგრამ ამათ გონიათ, ეს ინფორმაცია იქ არ მიდის რუსეთში. დაწყლები. ხო, საწყლები არიცია. ხო რა, ჩუმად აშუქებენ. ერთი ადრე ხა მიშას დროს ეს ცენტრალური თემა. ესენი როგორ აკეთებენ, იცი, რაღაცა პატარა დიუსის სახით გავა, რომ აი ესენი, მაგრამ ამათ ეხლა გონიათ ამ რუსებს ძინავთ რა. ხვდები თქვენ? აი რა ვიცი, აი ვანონო თემურ, აი სასაურლი არის ხა. მე ვფიქრობ, რომ აი უკვე ჩვენ კონკრეტული სამოქმედო გეგმა დაგვიგო რუსეთმა და უნდა მივყვეთ ამ გეგმას მე მგონი. რაც დრო გადის უფრო მკაცრი ტონი შეინიშნება მათ რიტორიკაში საკითხებთან დაკავშირებით, რაც საქართველოს ეხება და ეს საქართველოს რაც ეხება, ეს ეხება მთელ ამიერკავკასიას, ეს ეხება აი ამ ზონას, აი ამ სივრცეს, აი ამ მიმართულებას. საქართველოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რუსეთისთვის, აქედან უნდა გამოვიდეთ. და რუსეთი, რა თქმა უნდა, არ დაწვება მხარდაჭერაზე და ეს ფრთხილად და ესე მშვიდად არ დაუწყებს ყურებას თუ რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება ნატოსთან დაკავშირებით რა მწვრთნებს ჩაატარებს თბილისში რა განცხადებებს გააკეთებს საქართველოს ხელისუფლება მომავალ პერსპექტივებთან დაკავშირებით საქართველოს ვისთან იქნება ეს ნატოსთან შეერთებულ შტატებთან ანუ იმ მხარესთან რომელიც მას ეომება უკრაინაში რომელმაც გამოაცხადა რომ მისი მიზანი არის რუსეთის დამარცხება, სტრატეგიული დამარცხება და ბრძოლის ველზე დამარცხება. აი ამ ხარესთან თამაშობს საქართველოს ხელისუფლება და რა თქმა უნდა, რუსეთი ამკაცრებს და უფრო აკონკრეტებს თავის იმას, რაც თვითონ უნდა. თუ 6 თვის წინ, 1 წლის წინ ის შეიძლება ითქვას, რომ აი ასეთ მოთხოვნებს არ წამოაყენებდა, რაც ბატონმა მიშამ წაიკითხა ახლა უკვე აყენებს, მაგრამ 1 წლის წინ ჩვენ ნაბიჯი უნდა გადაგვედგა საქართველოს ხელისუფლებას და ქართულ მხარეს და დიალოგი დაეწყო რუსეთთან. ყოველგვარი წინასწარი პირობების გარეშე. იქ დიალოგში გაირკვევა, შენ რა გჭირდება მისგან. ჩვენი წითელი ხაზები გვაქვს. ეს არის აფხაზეთთან დაკავშირებული, ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებული. ეგ იცის რუსებმაც თან. ეს იციან, როგორ არა იციან. ეს არის ჩვენი რტოლვილები, იძულებით გადაადგილებული პირების, ოჯახების დაბრუნება თავიანთ სამშობლიურ მხარეში. იქ სადაც დაიბადნენ, სადაც თაობები გაიზარდა და იქ სადაც საფლავებია, მათი მამაპაპის საფლავებია, რომ უფლებებში უნდა აღდგეს ისინი.
ეს აფხაზურ მხარესთანაც და ოსურ მხარესთანაც, აი ეს წითელი ხაზები გვაქვს და ბევრი სხვა. და ეს დიალოგში უნდა მით უმეტეს რომ ეს წამოვიდა მე მოგისმინეთ ბატონ ნიკოლოზ პოლემიკა მოусმინეთ თქვენი ქალბატონ ნანასთან და თქვენ სწორად თქვით იმასთან დაკავშირებით არა მხოლოდ ლავროვის განცხადება იყო რამოდენიმე წელი იყო ბოდიში გერთვები ბატონო თემურ აქ ქალბატონ ნანაზე არ არის საუბარი ბატონმა ვალერიმაც სწორად აღნიშნა აქ ხელისუფლების პოზიცია ესეთი თორე ქალბატონმა ნანამ გაახმოვანა ამ შემთხვევაში ხელისუფლება რას დიახ არა თვითონ თავისი ქალბატონ ნანაზე საერთოდ საუბარი არ არის ძალიან შესანიშნავი ქალბატონი არა თემას შევეხე მე უბრალოდ ეს აქტუალური თემა მადლობა მინდა მოახსენო ქალბატონ ნანას რომ წამოაყენა ეს თემა არა მხოლოდ ქალბატონ ნანას უჭირს და ნანა სვამს ამ შეკითხვას საზოგადოებას სვამს აი როგორ გავაკეთოთ ისე რომ ჩვენ ესე იგი დიალოგი რომ დავიწყოთ არა ჩვენ ისეთ რამეზე არ წავიდეთ რომ ესე ქართულ მხარემ ამით არ წააგოს და ეს რა თქმა უნდა აქტუალური საკითხია მაგრამ იქ თქვენ სწორად თქვით რომ ლავროვმა ეს თქვა არა მხოლოდ ლავროვმა არამედ რამოდენიმე წლის წინ 3-4 წელი გავიდა იმის შემდეგ რუსეთის პრეზიდენტმა თქვა ეს რომ ეს თქვენი საქმეაო აფხაზები და ქართველების ოსების და ქართველების საქმეაო როგორ მოილაპარაკებთო და ჩვენო ხელ შეგიწყობთო რომ ეს საუბარი შედგესო და ისე უნდა გადაწყდეს საქმე როგორ თქვენ გადაწყდეთო ეს არის 3-4 წლის ამბავი გახსოვთ ალბათ არა გავიხსენოთ ეს ლავროვის განცხადება კი არა ზახაროვა ყველა დღე მაგას იძახის ფაქტობრივად მარია ზახაროვა ამას სისტემატურად იძახებენ რომ დავილაპარაკო მეტი რა გითხრას ეხლა თუ ამის შემდეგ ესე იგი მან წამოგიყენა ეს უკვე პირობები წამოგიყენა რომ შენ მოაწერო ხელიო თავდასხმები ძალის გამოუყენებლობის შესახებ ხელშეკრულებას ოსებთან და აფხაზებთან რომელიც დობას გააძლიერებს მათ შორის ჩვენთანაც უიგურის გასაგები ახლა ეს ხელშეკრულება შენ რო ხელი მოაწერო ის მხარე ასე თუ ის უნდა ცნო ეს არის ისეთი საკითხი რომელიც იურისტებთან უნდა გაიარო პირველ რიგში საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებთან უნდა გაიარო ბაბატი აი ეს რო არ გააკეთო და უფრო სუბუქად გააკეთო რასაც გთავაზობს ის რო გაანახევრო ხომ უნდა დაელაპარაკო უნდა დაელაპარაკო ყველა დიალოგს ალტერნატივა არის შეგაწყვეტი აი ამას გეუბნება აპრიორი უკვე ეს არის მოცემულობა და უკვე წაგებული პოზიცია გამოდივართ არა თან უყურე ახლა ბოდიში და რა ხდება ჩვენ რეგიონში აი ყველაზე აი ჩვენ საერთოდ ძალიან ბევრჯერ მოგვეცა შანსი ქვეყნის გაერთიანების ეს იყო შევარდნაძის დროს ხო მოგვეცა კაცმა პრივაკომმა მოკიდა ხელი ამ იმას რა ქვია არძიმბას ბაღავს და ჩამოიყვანა და ის ოსების ლიდერით ჩამოდიოდა და ერთ იმას მოწერა გაიყო საჭირო ხელის და არ დააყედა საშველი ამ შევარდნაძემ იმიტომ რომ არ მისცა უფლება მას დასავლეთმა ამ ხელშეკრულებაზე გაფორმების თუ რა ხა იმაზე მანდარიზე ხო არ ლაპარაკობდა ის ბაღავში და არძიბა რომ ჩამოდიოდნენ არაერთხელ ყველაფერს აკეთებდა რუსეთი რომ საქართველოს ყოფილიყო ერთიანი მაგრამ აი ამ რენეგატმა შევარდნაძემ გადაულოცა ხელისუფლება სააკაშვილის და დამთავრდა ამაზე ლაპარაკი შევარდნაძის დროს შანსი ჰქონდა სააკაშვილის დროსაც შანსი ჰქონდა ანტიტერორისტული ცენტრი იქნებოდა აჭარაში დაცული ხდებოდა აჭარა ისლამიზაციისაგან და მე აი თქვენ იცით ეგა მე არ ვიცოდი ეგა ხაინდრავას უთქვია თავის ინტერვიუში მე შემენია რომ იქ დოღირო იყო რუსეთში დაპატიჟა მან სააკაშვილი ხაინდრავა და კიდევ რამდენი პოლიტიკოსი და იქ სააკაშვილი შეხვდა პუტინს და აი უთხრა ესეთი სიტყვები აი ხო ხედავთ ჩვენო ეხლა ხელი შეგიწყვეთ აჭარაში თუ თქვენ ასევე გააგრძელებთო მაშინ წესიერად იქცეოდა სააკაშვილი იმიტომ რომ ლაპარაკობდა რომ მე პუტინის თვალებში დავინახე რაღაცა დიდი მეგობრობა რაღაცა და პუტინის თვალებზე ლაპარაკობდა და ლექსები მიუძღვნა პუტინს სააკაშვილმა ხო და ანუ თუ გააგრძელებთო ჩვენო ხელშეგიწყობ ცხინვალის მიმართულებით და გახარებული იყო სააკაშვილი ამის გამო რომ აი ცაზე არ მე ამათმა რა ქნეს ეს ყველაფერი ჩაშალეს იმიტომ რომ ეს ხო მარიონეტი იყო დასავლეთის პუტინმა თქვა ნას კინულიო იმიტომ რომ ეს ანტიტერორისტული ცენტრი ჩავარდა ეგ სქემა
და დაიწყო გინება ამ რუსეთის, დაიწყო ჩვენო თან რა თქვა, იცი, ამას უნდა ხელათ, ესე იგი პუტინმა შესთავაზა ეტაპობრივად მიუყვეთო და არა მესად დაველოდო. ვის სანაცვლოდ იყო? ეს იყო ბაზების გაყვანა ახალქალაქიდან და აჭარიდან. ამის სანაცვლოდ ერთი ანტიტერორისტული ცენტრზე იყო საუბარი. რომელი ანტიტერორისტული ცენტრი აქით უნდა ვიხვეწებოდეთ, რომ მოდი დააყენეო რა, იმიტომ რომ ჩვენით ვერ დავიცავთ აჭარას. და გაიხედეთ ეხლა, კი იქ ვიღაცას თუ გონია, ეხლა იქ რუსი ტურისტები დაგიცავეთ, თქვენ ძალიან ცდებით რა. რუსი ტურისტები გასაგები კარგია რომ ჩამოდიან, მაგრამ იქ აჭარის საკითხი ვერ განიხილება ესე. და ეხლა თან აი რო ვლაპარაკობდი, შანსი გვაქვს მეთქი. შანსი რატო გვაქვს? სომხეთთან რუსეთს აქვს ცუდი ურთიერთობა, ფაქტია. ეხლა იქ რაც დაჭერები მოხდა და ეჩმიაძინში შევარდნენ, ესო რუსეთის ხელი ურევიაო, პირდაპირ პაშინიანმა თქვა და აქედან გამომდინარე ძალიან დაძაბული. აგერ ეხლა გავრცელდა ინფორმაცია კიდე ოფიციალური, რუსეთი არის შეშფოთებული, რომ მისი დიპლომატები ბაქოში ვერ უკავშირდებიან ჟურნალისტებს. გააკეთა სახაროვამ ასეთი განცხადება, რომ აზერბაიჯანული მხარე არ უშვებს რუს დიპლომატებთან ჟურნალისტებს და რუსული მხარე არის შეშფოთებული ამის გამო და ეს არის უკმაყოფილება და ეს მოხდა ეკატერინბურგში მოხდა შემთხვევა, როდესაც აზერბაიჯანელი პირების დაკავების დროს ორი პიროვნება გარდაიცვალა და ამის გამო ალიევმა ჟაუქმა ვიზიტი რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლისა გაუქმა ყველა კონცერტები, რაც იყო კულტურული ღონისძიებები მაშინ აზერბაიჯანში, უკიდურესად დაიძაბა სიტუაცია, ანუ ამ ფონზე, როდესაც აზერბაიჯანს აქვს დაძაბული ურთიერთობა, სომხეთს აქვს დაძაბული ურთიერთობა, აგერ შენ გაქვს შანსი, რომ ითამაშო რუსეთის თამაში კავკასიაში და დასაყრდენი გახდე რუსეთისა და სამაგიეროდ მიიღო ის გარკვეული სიკეთეები, რომლებზეც ჩვენ ვოცნებოთ. აი, ბოდიში და აი გაგი იმას რომ კამათელი რომ გაგიგორდება რა და რომ შენ ის აი ესე იგი შანსი გვეძლევა. და შენ რომ მოჭრი. ხო, ამ ფონზე რაც შენმა მეზობლებმა გაიფუჭეს ურთიერთობა და შენ აქ ჭირდება რუსეთს დასაყრდენი და იმის მაგივრად რომ შენ ეს ისარგებლო ამითი. არა, ჯერ დამიბრუნოს, ჯერ გამიყვიოს ქახალში და მომცეს და მერე. ხვდებით? ხო, შემთხვევური ამბობდა მაგალითად. პირობა მოგცესო, რამას განვიხილავთო. თანაც ალბათ დადებითად არა, უარყოფითად ხო არა. უკვე გადაწყვიტოს საკითხი და მერე მივართ ესე დიალოგზე და სალაპარაკო და ასე არ არის, რაც დრო გადის, მით უფრო გამკაცრდება რუსეთის მხრიდან პირობები. თქვენ სწორად აღნიშნეთ, 97 წელი იყო, როცა არძიმბა ჩამოიყვანა პრიმაკოვმა თბილისში და იქ იყო საუბარი კონფედერაციულ ფედერაციაზეც იყო ორივე ვარიანტზე იყო და საქართველოს ჰქონდა ეს შანსი, მაგრამ შეერთებულმა შტატებმა არ დაუშვა. არა, ფედერაციულ მოწყობაზე იყო საუბარი, კონფედერაციაზეც იყო და ფედერაციაზეც იყო, მაგრამ ჩვენ რომ ფხა გამოგვეჩინა, შეიძლება ფედერაცია მომხდარიყო. და ის მზად იყო, იმიტომ ჩამოვიდა თბილისში. თანაც ნირწამხდარი იყო არძიმბა. არ იყო ისეთ, ახლა მე როგორც მახსოვს და შტაბის-დილება როგორც დამსახი იმ კადრებიდან, ხო და ასე რომ ჩვენ ბევრი შემთხვევა გავუშვით ხელიდან, ბევრი შემოთავაზება გავუშვით ხელიდან. პირიქით, ჩვენ ყოველთვის ქართული მხარე ხელისუფლებაზე ვიძახი და არა ხალხზე, ქართულ ხალხს ხელისუფლებაზე ვიძახი. ყოველთვის ისეთი რაღაცა გააკეთა, ეს გამსახურდიან დაწყებული, მე შევარდნაძის დროს და მე მიშას დროს, რომ ყოველთვის ესე იგი ჩვენი მხრიდან იყო რაღაცა არასწორი ნაბიჯები გააკეთა. სიმართლე გამსახურდია პრეზიდენტობის დროს უკვე ადეკვატურად უყურებდა ამ სიტუაციას. ბოლოს ელცინი ჩამოიყვანა, იქ გაფორმდა ხელშეკრულებები რაღაცა, მაგრამ ბოლოს ნუ ახლა თვითონ ელცინი არ იყო რუსეთის იმართებოდა დასავლეთ კაცი რომ იმაში გამოვა სენატში და იტყვის რომ ბოჟეხრანი ამერიკულო და იმაზე კაცი ის როგორი განცხადებდა. ამიტომ მე ვფიქრობ, აი ხა ბოლოს რაც თქვი მე რომ არის დაძაბული სიტუაცია ჩვენ რეგიონში, კაცმა არ იცის რა მოხდება, რუსეთი არ გადაყლაპავს ამდენ შეურაცხყოფას, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ეხა რუსეთი არ არის ის ქვეყანა, ესე გაუქმოს იმას, რა ქვია, პრემიას, კი, ომში არის, მაგრამ წამოსარტყმელი ნამდვილად არ არის. ეთყობა აზერბაიჯანი საბაბს ეძებს და მიზებს, რომ გააუარსოს. ისე შტაბის-დილებამ რჩება, რომ გააუარსოს
რუსეთთან ურთიერთობა. ახლა არ ვიცი შეიძლება არა რა არის ახლა შეიძლება ყველა ფაქტის ირგვლივ ახლა თუ იქ რაღაცა ფაქტი მოხდა ხო რა შუაში ახლა ვიღაცის უფლებები შეილახა ქვეყნებმა რატომ უნდა დაძაბუნ ურთიერთობა ხო? აი იმიტომ რომ ეთყობა საგარეო პოლიტიკაში იცვლება რაღაც აზერბაიჯანის და შორდება რუსეთს და ერთიან ესე ვექტორ შორდება. ასე თუ ისე აზერბაიჯანი ძალიან აბალანსებდა მთელი ამ წლების განმავლობაში 30 წლის მანძილზე და რუსეთის ინტერესების წინამდე გამიდიოდა აშკარად. მაგრამ ეთყობა რაღაცა იცვლება იქ და ხო და რო იცვლება ჩვენ უნდა ვისარგებლოთ. სომხეთის პრემიერ-მინისტრი ჩავიდა ანკარაში და უკვე ახალი ეტაპი დგება თურქულ-სომხურ ურთიერთობებში. ეს ვითარება იცვლება სამხრეთ კავკასიაში, ეს ვითარება ძალიან ისე მნიშვნელოვნად ვიცვლება და ჩვენ სწორედ ახლა გვაქვს სწორად აღნიშნეთ დრო რომ ჩვენს ინტერესებს მივხედოთ, საქართველოს ინტერესებს შევხედოთ და ეს ინტერესები, ჩვენი სახელმწიფო ინტერესები და ქართული ხალხის ინტერესები დავიცვა და დავიწყოთ დიალოგი რუსეთთან. თქვენ რაღაც ამახვილებდით აი. ამახვილებ ყურადღებას, აი მით უმეტეს გუშინ წინ მიტინგი იყო რუსთაველზე, უნდა შეკრებილიყო 10,000-ობით მხარდამჭერი ოპოზიციის და ჩვენ ვიხილეთ რამდენიმე, ასეული შეიძლება რამდენიმე 1000 ეს მაქსიმუმს ვამბობ რა ისიც. არც მიყურებია უბრალოდ რადიო სახში მესმოდა მიტინგის მასე ტელევიზიაზე არ ჩამირთავს. ეს რას ნიშნავს? იმის შიში, რომ თუ რუსეთსგან გადადგავ ქმედით ნაბიჯებს, აქ ვიღაცა რაღაცას აგიყირავებს, ყოველდღე ხდება. ანუ ვინ უნდა აგიყირავოს? შევაზე თქვა, თუ გაატრიალებენ, ლოგიში გაატრიალდნო. თუ აყირავება უნდა, ერთმანეთზე აყირავდნენ და ეჭვი ჩდება რომ ესენი რო უშვებენ, აი 200-300 კაცი კი არა, 50 კაცზე რუსთაველი რო არის გადაკეტილი. სპეციალურად ხო არ აკეთებენ ეს ხელისუფლება და ხელს ხო არ უწყობენ იმათ, რომ ესენი გამოვიდნენ 2-3 კაცი და 5-იც. იმისთვის რომ რუსეთს უთხრან, აგერ ბატონო საშიშროებაა, თორემ მოვალ დიალოგს დავიწყებ ან რაღაცას გავაკეთებ. ისეთი შთაბეჭდილება რჩება რომ აი ამ ოპოზიციის, არა, ამ ოპოზიციის ალაგმა. ხო, მაგრამ ეგეც უკვე ალაგმა არ უნდა ამ ხელისუფლებას ამის გამო. არ უყურებენ ისინი რომ იქ 200 კაცი არ არის. ჯერ იყო აქ ძალვაზე იყო საუბარი ამაზე. არა, ეგ უკვე აღარ არის. ხალი დადგა საშიმშილო დადგა და ბოლოს აღმოჩნდა რომ შიმშილობს, იმიტომ რომ თუ ახლა ოპოზიცია არ გაერთიანდება, მე შიმშილს გავაგზავნებო და უარს არ იტყვის არჩევნებზეო. პეტერბურგის სამიტი. აი ეს თქვა მინდოდა ახლა რუსეთთან დაკავშირებით. პეტერბურგის სამიტი იყო ალბათ ყველაზე წარმატებული სამიტი ბოლო წლების მანძილზე, სადაც ტრილიონობით გარიგება დაიდო და ჩვენ დავინახეთ, რომ იზოლირებული და მე-18 პაკეტის მოლოდინე რუსეთში ჩამოვიდა მთელი ყველა წამყვანი ეკონომიკის და მათ შორის არაწამყვანი ეკონომიკების გენერლები. დაიდო ხელშეკრულებები და ჩვენ დავინახეთ, რომ რუსეთმა დაიბრუნა თავისი გავლენა არა მარტო რეგიონში დაბრუნებული აქვს. ამას თუ ვინმე ვერ ხვდება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ ვინმე ვერ ხვდება, რომ საქართველოს უკვე გადაცემულია, აი გადაცემის მომენტში, აი ბურთს რო კალათბურთელი ერთმანეთს გადაუგდებენ. აი მომენტში არის ეს ბურთი და რო არ დავენარცხოთ, მანამდე მივხვდეთ რუსეთის დღევანდელ მდგომარეობას. ყველა ქვეყანას ექნება კრიზისი 26-ში. აი ხა მე კიდე ბოდიში აი უყურეთ ხა ეს სამარცხვინოა ესეთი ინფორმაციებს როდესაც ვიცმენ და აი ხა წურუკიანის კომისია გიორგი გახარიას ონლაინ ჩართვას დათანხმდა დათქმით რომ გახარია ტექნიკურად გამართულ ჩართვას უზრუნველყოფს. კარგით ხალხო. ჯერ იყო და ლაპარაკობდნენ რომ არა ჩამოვიდეს და ისა. მაშინ რატო იძახით ასეთ რაღაცებს რა. ესე იგი ამაზე იყო ამბავი რომ გახარიაო თუ არ ჩამოვაო პასუხისგებაში მიეცემო. თუ ბოდიში და თუ რაღაცას აკეთებთ, ბოლომდე მიაწექით. თუ არა და ეს რაღაცა ესეთი ერთი ადგილის რაღაცა არ ვიცი რა. ჯერ იყო და ნაციონალებს არჩევნებში არ მივაღებინებთ მონაწილეობასო. მერე გამოვდიდეთ თქვენს მოვაღებინებთო. მერე თქვენს რომ ამათ ყველას გადაულით, მერე შეცვალეს რიტორიკა. ეხლა ესენი ციხეში რატო წავიდნენ? იმიტომ რომ თვითონ წავიდნენ ციხეში, თორე კანონი თვალისწინებდა, თორე არავინ არ აპირებდა ამ ლიდერების დაჭერას ოპოზიციის, ხო? ხო და ეხლა ეს თუ შენ მაგალითად ეხლა იჭერ იმის გამო გვარამიას, იჭერ იმის გამო იმას რომ ისინი არ მოდიან კომისიაზე, ხო? ესეც დაიჭირე. კი ეხლა ეს განსხვავება ის არის რომ ეს ჩართვით მაინც თანახმა რო ჩაერთოს, მაგრამ კაცო ვერ გავიგე წესია კანონია ხო? აღარ შეიძლება ესეთი ისა რა მიდგომები რა.
და მე კიდე ეს კომისია თუ მიდის იმაზე რომ ნაცები უნდა გასამართლენ იქ თქვა ხელისუფლების მხრიდან რომ ჩვენო არ დაუშვებთო ნაცებთან რაღაცა გარკვეულ ურთიერთობას ეკონომიკის მინისტრი აგერ ყოფილა ეკონომიკის კერა განათლების კულტურის მინისტრი ვანო მერაბიშვილთან ერთად ქონია ისა ორგანიზაცია 15 წელი აი მაინტერესებს ეხლა რა არის მართლა ესა რა შეიძლება აბა ეს კომისია რას იხილავს მაინტერესებს ვერ გავიგე რა აზრი აქვს ამ კომისიის მიმართ თუ ვანოს და იმის რა ქვია მიშას ხალხი იყო მინისტრებად ხო ერთადერთი ჩემი არის ამ კომისიის აი ვთქვათ შედეგობრივი ისქება რომ ინსტიტუციონალურად შეაფასოს ნაციონალური მოძრაობა როგორც დამნაშავე პარტია და მოძრაობა და ხელისუფლება აი ეს თუ შეიკრება კრებსითა თუ გაკეთა მაშინ კი ბატონო და შედეგი ხომ მოყვეს ამას აი ამ პარტიების ბოგინი ხომ და შეწყდეს ის რასაც ისინი ყოველ დღე არგვევენ კონსტიტუციასაც კანონებსაც რუსთაველს რო კეტავენ ეს ხომ და შეწყდეს თუ ეს პარტიები მოქმედებენ კონსტიტუციის ფარგლებიდან გავიდნენ დიდი ხანია და დამნაშავე პარტიები არიან მათი საქმიანობა ხომ და აიგზავნოს და ხომ და შეჩერდეს ისინი ხო არ გამოსწორდებიან ისინი კვლავ აი გუშინდელმა იმანო თვითონ ხელისუფლების უმაღლესი წარმომადგენლები ამას აფიქსირებენ რომ გუშინაც გაისმა ეგ დამხობასთან დაკავშირებით ჩვენ ვატყობთო რომ ამისკენ მიდიანო და ამას ემსახურებოდა თუ ამას ემსახურებოდა ამას თუ ხედავ რატო აძლევს საშუალებას აი ამ ანტიკონსტიტუციურ ძალებს ანტისახელმწიფოებრივ ძალებს საერთოდ რომ ესეთ რაღაცები გააკეთონ და ქვეყანაში შექმნან ასე მძიმე ვითარ ისედაც ხო ხალხი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში ფსიქოლოგიურადაც და ყოველდღე ამის მოსმენა აი ამ ლანძღვაგინებების ეს კარგია რომ ახლა კანონი მიიღეს იმასთან დაკავშირებით რომ შეიზღუდება ეს ცილისამება შეიზღუდება ძალიან ბევრი რამ შეეზღუდებათ ამათ მაგრამ კარგით რა შეეზღუდება ეს ისე ჩვენს წინამდე უფრო იმუშავებს ეს კანონი ვიდრე მაგათ აგერ ხო დაგვაჯარიმეს ჩვენ ტელევიზია რის გამო რომ რაღაცა აბსურდული მიზეზი ეხა იცი რა არის როცა ტელევიზიის ეთერიდან ისმის აჯანყების გადატრიალების რაღაც ლოზუნგები ეს კანონი ისედაც არსებობს უკვე ამ კანონით მოქმედი კანონით შეუძლიათ ეს ტელევიზიები დაკეტონ დახურონ მაგრამ შენ რო ტელევიზიას ვერ ხურავ როცა ადამიანს ვერ იჭერ როცა იქ აქციაზე აი ეს გადაკეტილია მაგრამ აქ ეხა მე მართლა ვფიქრობ რომ მართლა ეგ არის მიზეზი იმიტომ არ ესენი რაღაცა უშვებენ ამ აქციებს არ მედიან ამ ნაბიჯებს რომ აი მე იმ რუსებს უთხრან რომ რა ვქნათ აი ხალხი მეორე მომენტი შეიძლება იყოს რომ თითქოს დაღალონ ეს ოპოზიცია ბოლომდე გაამარგინალონ ესეც შეიძლება მაგრამ აი ხლა ნახეთ ეხლა ვკითხულობდი ზუსტად ეთერ შემოსვლამდე ტრამპმა 4 თუ 5 დღის წინ როგორც კი დამთავრდა ეს 12 დღიანი რაღაც უბედურება თუ რაღაცა ხალხი დაიხოცა თუ რაღაც ცირკს დაარქმოდა კაცი მსხვერპლი არ ყოფილიყო გააკეთა განცხადება რამდენსაც მეც გაყიდის ირანიო ნავთობსო მით უკეთესიო ხახლო კაცი რომელიც ბომბავდა ქვეყანას მეორე დღეს ამბობს რომ რაც უფრო მეც გაყიდის ირანიო მე მოხარული ვიქნებიო თქვენ დაახლოებით წარმოგიდგენიათ როგორი დაუცველები ვართ და ახლა მეორე იმას მივაბავ პოსტულატს რუსეთის მდგომარეობა რამდენი თუ გავიწე 2 წელიწად ნახევარი ხო გავიდა თითქმის 2022 წლიდან ხო რუსეთმა ბოლო 1 თვის განმავლობაში დაიწყო იმ ობიექტებზე იერიშის მიტანა რომელსაც რუსეთის ძალიან ბევრი პოლიტიკოსი პოლიტოლოგი თუ დეპუტატი მოუწოდებდა ვლადიმერ პუტინს რომ დაერტყა იმ წერტილებზე საიდან ხდება მომარაგება, საიდან ხდება ნავთობ და საფოხი შევსება უკრაინის ჯარის, ეს რას ნიშნავს ბატონებო? ეს იმას ნიშნავს, რომ კიდე ერთხელ რუსეთმა აიღო თავის პარტნიორებისგან ნებართვა და ისინი ყველაფერს ერთმანეთს უთანხმებენ და თუ არ უთანხმებენ, მით უარეს ჩვენთვის დაზვერვის უფროსმა განაცხადა რუსეთის, რომ ტრამპმა არ გითხრა რომ დაარტყა ირანსო. ეხლა რუსეთმა რო აიღოს და ვინმეს დაარტყას. და არ შეუთანხმოს რუსეთს. მე სად მივდივართ, ბატონებო, კავკასიაში? ხო არ იცით? ჩვენ მივდივართ იქ საიდანაც გამოვედით და ამას კიდე ერთხელ გავიმეორებ. ნუ მოიტყუებთ თავს. ყველაფერი მიდის კარგად, თავარია როგორ გადავალთ ახლა ამ რუბიკონს. რა დანაკარგებით? არა, ეხლა არის ილუზია შექმნილი, რომ
ესეთი რაღაც არსებობს თქმულება, საზოგადოებაში, რომ რუსეთიო, ანუ თანახმა ესეთი სიტუაცია იყოს, ეკონომიკური ვაჭრობა, რაღაც ურთიერთობები და პოლიტიკური რაღაცა დღისდღენელი იყოს გაყინული და ამასთან თუ ასე არის, მაშინ რატო გეუბნება რომ ეს გააკეთე, ის გააკეთე, ხო? თუ მაგი იქნებოდა, მაშინ ამას არ მოითხოვდა შენგან რუსები, ხო? ანუ რუსეთი ელოდება, რუსეთი თუ ბოდიში შენთან თანახმა ასეთ ურთიერთობაზე, რატო გეპატიჟება დღედაღამე ის 3+3 ფორმატში? ეხლა კი ირანს შეექმნა პრობლემები და ვიღაცები გამოხდნენ 3+3 ფორმატი აღარ არის უკვე სიცოცხლის უნარიანი. ვინ გითხრათ? ვინ? საიდან მოიტანეთ? ირანთან დაკავშირებით ვითარება იცვლება. ირანის მიმართ შეერთებულმა შტატებმა თავის მიზნები ვერ მიაღწია თავის მიზნებს. როგორც უკრაინას იყენებს რუსეთის წინააღმდეგ, როგორც საომარ ტარანს, ისე გამოიყენა ისრაელი შეერთებულმა შტატებმა ირანის წინააღმდეგ. რომ ირანი როგორც ერთ-ერთი მთავარი მოკავშირე ჩამოაშოროს ჩინეთსა და რუსეთს. ეს იყო გეგმაში ჩადებული. ჯერ ერთი ირანის ეკონომიკის ენერგეტიკული საფუძველი უნდა მოესპოთ და მეორე უნდა შეეცვალათ იქ ხელისუფლება, ხელი შეეწყოთ შიდა არეულობისთვის ის რასაც აქ აკეთებენ საქართველოში. ის უნდა გაეკეთებინათ იქ, რომ შეცვლილიყო ხელისუფლება ირანში და პროდასავლური ხელისუფლება მოსულიყო ირანში. ეს ვერ გააკეთეს, კიდევ უფრო გამტკიცდა იქ ხელისუფლება, დღევანდელი ირანის ხელისუფლება. და გამოვიდა ირანი უფრო ძლიერი, აი ამ ომიდან, თუ აი ამ საომარი კონფლიქტური სიტუაციიდან. და ამის შემდეგ არ არის გამორიცხული ირანის გაძლიერება იარაღით, მათ შორის მოხდეს უფრო ღიად ჩინეთის მხრიდან, რუსეთის მხრიდან, უფრო გამოკვეთილი სამხედრო კავშირი შეიქმნას აი ამ სამ ქვეყანას შორის და ერთნიშნულოვნად, აი 3+3-ზე ამბობთ, არა ნიკოლო. 3+3 ეს არის პერსპექტიული რეგიონალური პროექტი და ირანის მდგომარეობიდან გამოყვანა, ეს არ არის არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ 3+3 არ მუშაობს. ჩვენთვის ხო იმუშავებს, თვითონ 3+3 თვითონ პროექტმა არ იმუშავა. თუ ქართული მხარე დათანხმდა სულ მხარეს, ლავროვმა რამდენჯერ განაცხადა, დიახ, ჩვენ მზადა ვართ, აი სავარძელი, რომელიც თავისუფალია ჩვენთვის და მადლობა ამისთვის დავიკავოთ და მოვიდეთ და როცა იქნება და ჩვენ მივიღებთ მონაწილეობა 3+3-ში, რა ჩვენზე ეს დადებითად არ იმოქმედებს? თავი დავანებოთ რა იქნება 3+3-თან დაკავშირებით. რა თქმა უნდა იმოქმედებს, რა თქმა უნდა რუსეთი წამოვა ბევრ რამეზე, მათ შორის იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომლითაც დავიცოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემა. თქვენ ვიზიტზე თქვათ, მაგრამ რო არ გამოგჩეს ჰოლანდიაში ბრძანდებოდით და ორივე სიტყვით რო გითხრათ რა. ჰოლანდიაში ახლა თუ ხელისუფლების წარმომადგენლები და პარტიები აქედან მიდიან იმისთვის რომ ნატოს ფეხები დაუკოცნონ, იქ ბრიუსელში მივიდნენ რომ ერთგულება შეფიცონ ადგილობრივ ხელისუფლებას, ჩვენ სოლიდარობა მშვიდობისთვის, როგორც ამ პარტიის წარმომადგენელი და არის კიდევ პლატფორმა, სოციალისტური პლატფორმა, მის წარმომადგენელი მე ვიყავი ჰოლანდიაში, ამსტერდამსა და ჰააგაში, რომ მიმიღო მონაწილეობა აქციაში და კონფერენციაში, რომელმაც გააპროტესტა ნატოს სამიტი. ჩვენ ვიცით, რომ ნატოს სამიტი გაიმართა იქ ჰააგაში, იქ ზელენსკიც მონაწილეობდა ამ სამიტში, ამ სამიტის, ნატოს სამიტის საწინააღმდეგო აქცია და მისი საწინააღმდეგო კონფერენცია ჩატარდა ჰააგაში და ამსტერდამში. კონფერენცია წარმოადგენელი იყო ევროპის ყველა წამყვანი ქვეყნის სამშვიდობო და მემარცხენე ორგანიზაცია, აგრეთვე სხვა კონტინენტებიდან ორგანიზაციები იყო წარმოდგენილი. ჩვენ ასევე ჩავატარეთ იქ აქცია, ჰააგის ცენტრში გავიარეთ ქუჩაში, აი ვინც კონფერენციის მონაწილეები ვინც იყო, იმათმა. იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვეცა საშუალება შევერთებოდით უფრო მსხვილ აქციას, რომელიც იქ გაიმართა თავის დროზე იმ ჰააგის, ესე იგი, ნატოს კონფერენციის დღეს, მაგრამ ისე მოხდა, რომ პოლიციამ არ მოგცა ამის საშუალება, ამიტომ ჩვენ ჩვენი ძალებით ჩავატარეთ ჩვენი, ასე ვთქვათ, მსვლელობა ჰააგის ცენტრალურ ქუჩებზე საკმაოდ ძალიან კარგად და ეფექტურად გამოვიდა ეს და ის დასრულდა ჰააგის ადმინისტრაციულ შენობის წინ. მიტინგით, სადაც ჩვენ განვაცხადეთ, რომ ნატო
ეს არის დღეს სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც ასრულებს მსოფლიო ჟანდარმის როლს და მისი როლი არის უარყოფითი, უაღრესად უარყოფითი ყველა ხალხისთვის. მათ შორის პოსტსაბჭოთა სახელმწიფოებისთვის და მე ჩემ სიტყვაში კონფერენციაზეც გამოვედი და შემდეგ ამ მიტინგზეც გამოვედი, მე ყურადღება გავამახვილე ნატოს დესტრუქციულ როლზე, რომელსაც ის თამაშობს საქართველოს ბედზე და საქართველოს მდგომარეობაზე დღეს. რომ ნატო ეს არის სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელსაც მაინც და მაინც ომში უნდა, რომ ჩვენ ჩაგვრთოს და გამოგვიყენოს როგორც პროქსი ძალა, როგორც მოდაშია ახლა. აი ეს ტერმინი მინდა გამოვიყენო, როგორც უკრაინა ისე უნდა, რომ გამოგვიყენოს. და იქიდან მოდის, ბრიუსელიდან მოდის ეს მესიჯები. კიევი ჩაერთო მე ამასთან დაკავშირებით და სრულიად ესე იგი ზოგიერთი პოლიტიკოსებიც ჩაერთნენ. მაღალი რანგის პოლიტიკოსები ევროპიდან და მოგვიწოდეს პირდაპირ, რომ იქ ესე იგი თურმე ბაზებზე იმაში აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში რუსეთის ბაზებში იარაღი არ დარჩა, ჯავშან ტექნიკა იქიდან წასულია უკრაინის ფრონტზე და ცოცხალი ძალაც იქ არ არის და აი დაგიდგა დრო, ამაზე უკეთესი მომენტი თქვენ არ დაგიდგებათ, შედით აფხაზეთში, შედით ესე იგი ცხინვალის რეგიონში და დაიბრუნეთ ეს ტერიტორიები და აღადგინეთ ტერიტორიული მთლიანობა. აი ამ პროვოკაციაზე უნდათ რომ ესე იგი ჩვენ წავსულიყავით, რაზეც დღევანდელი ხელისუფლება არ წავიდა. ანუ გაგვემეორებინა 2008 წლის კატასტროფა და ის რო დამთავრდა 2008-ში კიდე დაგვინდო მაშინ რუსეთმა, ოთა შორის. და გადარჩა საქართველოს პოლიტიკურ რუკაზე ისევ არის დღემდე და აი ამ შემთხვევაში ეს რომ მომხდარიყო, როგორც გვიკიჟინებდა კიევის ხელისუფლება და ევროპის მაღალი რანგის პოლიტიკოსები აი კაბინეტებიდან, ჰააგიდან, ბრიუსელიდან, ვაშინგტონიდან საქართველოს პოლიტიკურ რუკაზე არ იქნებოდა. მომცემთ აი ხა თქვენ ბრძანეთ შედარება გააკეთეთ აი ამ სიტუაციაზე რომ ჩვენ შევსულიყავით დაგვერტყა აი 3+3-ზე ეხლა ყიჟინაა რომ აი ხედავთ ხალხნობით რა კარგია რომ არ შევდივართ იმიტომ რომ 3+3 იშლება ძალიან ცუდი თუ 3+3 იშლება და მე ჩემ ხედავს კარგი ვითქვა რომ იშლება არა ნუ რა გვინდა იქ იმიტომ რომ იქ აზერბაიჯანის პრობლემები ხარ სომხეთს აი 3+3-ის მსგავსი ფორმატი ჩვენ გვაძლევდა სიმშვიდის გარანტიას და 3+3-ის ფორმატში აი ამ თემაზე დაждდომა რომელიც ახლა რუსეთმა 27 რიცხვში შემოგვითვალა ეს სამშვიდობო საიდანაც დავიწყეთ გადაცემა სამშვიდობო მოლაპარაკება და ცხინვალსა და სოხუმთან ურთიერთობის გარკვევა და ნატოში არ სირბილი უყურეთ რა როგორი კომფორტული ფორმატი იყო აქ ყავს შენ ნატოს წევრი ქვეყანა მეორე რიცხოვნობით მეორე და სიძლიერით მეორე ბრიტანეთს 70000 ჯარისკაცი ყავს მეტი კი არა აღარ დავყვები გერმანიის და საფრანგეთის და იტალიის სამხედრო პოტენციალს ხო აი სად არის გამოშიგნული რას ბატონი თემური ამბობდა რუსეთია გამოშიგნულიო აი ევროკავშირის ქვეყნებია პრაქტიკულად დაცლილი იმ სამხედრო აღჭურვილობიდან და მარაგებიდან რომელიც მიეხმარეს უკრაინას დაუბრუნდეთ 3+3-ს იდეალური ვარიანტი არის აგერ ნატოს ქვეყანა ყავს აგერ ყავს ბრიქსის ქვეყნები აგერ ყავს რუსეთი და შენ აი ამ ფორმატში დაუჯექი სალაპარაკო სოხუმს და ცხინვალს შეუსრულებ დავალებას თხოვნას რუსეთს დაუკმაყოფილებ იმპერიას თავის ამბიციებს და გექნება საშუალება გაცილებით პროდუქტიული იყო შენ განაწყვეტილებებში იმიტომ რომ იქ თურქეთი შეგაწევს სიტყვას იქ აზერბაიჯანი შეგაწევს სიტყვას იქ სომეხი კოლეგები იქ ირანი იტყვის თავის სიტყვას ანუ გამიშვი გამატარი არ იქნება და არ მიგვიყვანენ ჩვენ იქამდე რომ შედეგის გარეშე დავბრუნდეთ კი ბატონო აი ვაწერთ ხელს ხო ამ 3+3-ში რაღაც გარანტიებს ხო აიღებს ბატონო თემურ ესენი რა ქვია აი ეს წევრი ქვეყნები ვალდებულები არიან თუ არა ხო ამ ხო ფორმატში უნდა აღებიო შენ ვალდებულება ჩვენ ვამბობთ ყოველთვის რომ არ უნდა დავჭერთ რუსეთთან პირისპირ კი ბატონო შეიძლება რაღაც მომენტში დაგეთანხმოთ თუმცა მე ვთვლი რომ 35 წელი ვთვლი რომ რუსეთთან პირისპირ უნდა დავჭერთ კი არა პირისპირ უნდა ვესაუბროთ პირისპირ ჩვენ დავჭებით თუ 3+3-ის ფორმატი განიცდის გარკვეულ ცვლილებებს და არა ისე როგორც საჭიროა კიდევ ერთხელ ვიმეორებ იქ უნდა დაждდე
სადაც ბევრნი არიან და სადაც ვიღაცა სიტყვა შეგაწევს, თორე რუსეთთან მოგვიწევს ჩვენ პირისპირ დაждობა. ოღონდ რა მდგომარეობაში დავждებით და სად დავждებით? კიდევ ერთხელ მეორე ტრამპმა მოუწოდა ირანს გაყიდე რამდენი გინდა ნავთიო. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ერთ დღეს ადგება ტრამპი და იტყვის, ერთი თქვენი გადარეულები ხარ და ვერ ალაგებ სიტუაციასო. მეტი რა გზავნილები გააკეთოს დასავლეთმა. ეს 3+3-თან ერთი დაზუსტება თუ მომცემთ საშუალება 3+3-ში აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი სამხრეთ ოსეთი კი არ მოუწევია ლავროვს. არა. ლავროვმა მოიწვია საქართველო. იქ საქართველო იქნებოდა წარმოდგენილი როგორც სუვერენული ქვეყანა, დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელსაც იქ არავინ არ ეტყოდა, რომ აი შენ დაშლილი ხარ და მე ესე იგი ეგ ცანი ცხინვალი და აფხაზეთი დამოუკიდებელი ეს თემა არ იქნებოდა. შენ მოგიწვიეს იქ როგორც საქართველო თავის, ასე გამოდის თავის საზღვრებში, რა საზღვრებში შენ იყავი საბჭოთა პერიოდში, ასე გცნობს თუ რუსეთი არ სურს ყველა დანარჩენი ქვეყანა, რომელიც იქ მონაწილეობს. და აი ამ ფორმატში პლუს მაგას რუსეთი გთხოვს ამას. და შენ ესე იგი ამ თხოვნას უსრულებ, ეს გარკვეულ ვალშიც კი რჩება გარკვეულწილად. აი უკვე აი იცით რა შეასაქმე? აი ჩვენ გვიხდება ხალხო ლაპარაკი აი ელემენტარული ჭეშმარიტების. აი უყურეთ ახლა ადამიანურ ენაზე ვისაც ახლა ზოგჯერ ადამიანებს თუ ესე საერთოდ გონება აღარ აქვთ, არავითარი აზროვნება არ აქვთ, მე მათგასაგონა აი წარმოგიდგენიათ აი მაგალითად წაგართვა ვიღაცა მქონება წაგართვა, ბინა წაგართვა, მანქანა ხო უნდა მიხვიდეთ აელაპარაკო. ჩვენ უნდა ვეუბნებით ელემენტარულ ჭეშმარიტებას, ხელისუფლებას. წაგვართვა, წავიდეთ დაველაპარაკოთ. მაგრამ ზოგს აქვს კომპლექსები, რომ აი ვაიმე არ დამაბრალონ, ვაიმე, იმიტომ რომ ანტირუსული გარემო შეიქმნა ამ 13 წლის განმავლობაშიც, იმიტომ რომ ხელისუფლებაში აღარ არის ნაცები და ჩვენ ყველა უნივერსიტეტში არის ანტირუსული გარემო, ყველა ტელევიზიაში არის ანტირუსული გარემო, ყველა ხელისუფლების სტრუქტურებში ანტირუსული გარემო და ეხლა როდესაც ესეთი ანტირუსული გარემო არის, აქედან გამომდინარე ხელისუფლების ზოგიერთი აი ამ ექსპერტული წრეების წარმომადგენლებს უკვე უჭირთ ამის თქვა, რომ აი რუსეთსკენ გადავდგათ ნაბიჯი. ეხლა კულუარულად ლაპარაკობენ კიდევაც, კი ბატონო, უნდა საჭიროა, მაგრამ ვერ იძახიან. ზოგს თავისი წარსულის გამო ეშინია ამის თქმა. იმიტომ რომ იმ საბჭოთა ეპოქაში იბრძოდა რუსეთის წინააღმდეგ და ეხლა ვაიმე ხალხი რა სიტყვის შემზე და ამის კომპლექსი აქვს. ზოგს იმის კომპლექსი აქვს, რომ რაღაც აი ხა ჩვენ ამ კომპლექსებს გადავაყოლოთ ეს ქვეყანა? კომპლექსებს? აი მე მაინტერესებს ცხოვრებაში არ მიმიღია რუბლიც კი რუსეთიდან. აგერ ეს ხალხი ნაციონალები, ბიზნესები აქვს რუსეთში, ფულს იღებენ და მშვენივრად იბაშვებიან. ტურისტული ისა ვიზი არის გათვლილი. ეს სასტუმროები ვისი არის? ამათი არ არის? ეს რუსი ტურისტები მაგათთან მიდიან, ჩემთან ხო არ. მე კაპი კი არ ამიღია და მე მეუნებიან და თქვენ პრორუსი ხარო და ესენი ფულს აკეთებენ რუსეთიდან. ოლიგარქის ოჯახის წევრები ჩამოდიან აქ და მდიდრები, რუსი მდიდრები ქორწილებს იხდიან, დაბადებისგებს იხდიან. ნაციონალების რესტორნებში. დაცულ ტერიტორიებზე არიან, ნაციონალურ რესტორნებში და აქ გამოდიხარ და გეუბნებო ოცნების რესტორნებშიც ბევრია. ოცნების რესტორნებშიც კი ბატონო. ვინც ხო, ხელისუფლებაშია და ვისაც არ უნდა დიალოგი რუსეთთან. ხო და მე რა არის, იცით, ბოდიში, ჩვენ ხო ჩაკეტილი გვაქვს ყველა კარი. ეხლა ტელევიზიაში შეუშვებენ ნაციონალს, სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელს, გირჩელებს, გასაბერი ეკლესიის წარმომადგენლებს. ეხლა რატომღაც ამ იაგო ხვიჩიას წარმოჩინება ხდება, ვერ ხვდები რატოა ეს კაცი ჭკვიანი გასაბერი ეკლესია რო შექმნა, ამერიკის ელჩია, ჩვენი პატრიარქიო, ეხლა რაღაცა გაკონსერვატორობისკენ რო დადგა, ამიტომ არის ჭკვიანი კაცი ეგა? აინტერესებს აი ესენი რა, ესე იგი, აი ეს აქ ელემენტარული აქსიომა არის, ამ ხელისუფლების აი ვინც რაღაცას ჭყვიტავს, იმათ ვერ გაიგეს.
ხო გამოჩნდა რომ ვინც კი ბოდიში ჩარეცხეთ, ვინც იმ რეჟიმს ებრძოდა და რომ დააყენეთ ეს ხალხი ყველა ხო გიღალატა რა. დღესაც ამ რუსულ-ქართულ თემატიკაში ცდილობენ, მე მაქვს ინფორმაცია, რომ თუ დადგა საკითხი და მართლა ეს დიალოგის საკითხი ამოქმედ და შექმნიან ექსპერტულ წრეებს ის გარკვეული ჯგუფებისგან, რომლებსაც არასდროს რუსეთისკენ რაღაცა დადებითი არ გაუკეთებიათ განცხადება და ესენი იქნებიან ანუ ესე იგი სააკაშვილის ხელისუფლებას ვინც ებრძოდა ის ხალხი ხო ჩარეცხეს და ესე იგი დააყენეს ეგრეთ წოდებული ლატენტური ნაცები. ეხლა რუსულ-ქართულ თემატიკაზეც თუ რამე მოხდება, ჩარეცხვას უპირებენ იმ ხალხს, ვინც ამ თემაზე ლაპარაკობენ. და ხედავთ რომ ამ ჩარეცხვებით რომ ვერაფერს ვერ აკეთებ და მე იმან რატომ იღალატა, ამან რატომ იღალატა, ვინმე არა უნდა აგოს პასუხი, ესე შენ გიღალატო საკუთარ ოჯახში ცოლმა. მაგრამ ქვეყანაში ვინ მოგცა უფლება რომ ისეთი ხალხი დააყენო რომელიც ქვეყანს ღალატობენ. თქვენ თუ გინდათ სუბუქი მყოფაქცევის ცოლები ყავდეთ და ყავთ კიდევაც ვიცით ეს ყველაფერი. მაგრამ რა ვინ მოგცათ უფლება რომ ვინც მოღალატე იყო ის დააყენოთ ხელისუფლებაში, ვინც მაგალითად რუსეთს აგინებდა ის დააყენოთ ექსპერტებად რუსეთთან ურთიერთობებში. ეხლა რამდენიმე ექსპერტი იყო მოსკოვში წასული და ურეკავ, სხვათა შორის და ურეკავ გამოდი მეთქი აქ ილაპარაკე მეთქი. არა მეორე შეთანხმებული ვარო და ვერ გამოვალ ვერ ვილაპარაკებო. რატო დადიხართ რუსეთში მაშინ? რატო? იმიტომ რომ რო შეტრიალდე სიტუაცია წინასწარ იბევებენ სიტუაციას რომ მერე გადაბარგდნენ ამ ფლანგზე. აი ეს ღუპავს ქვეყანას რომ საქმეს რაღაცა კონკრეტულ საქმე რომელიც არის იმ სფეროში რომ არ ხდება იმ ადამიანების კონცენტრება ვინც ამ საქმის არის პროფესიონალი. ცხოვრებაში არ წავარ ამერიკის შეერთებულ შტატებში რამე ისეთ პოლიტიკურ კონფერენციაზე, იმიტომ რომ ვიცი რომ ამ თემაში მე უნდა დავაფიქსირო არა ის პოზიცია რომელიც რა გინდათ რატო დაძვრებით იქა რატო აფუჭებ სიტუაციას ვერ ხვდები რა. მე კიდე მე მაინტერესებს ყველას მოუწოდო. აი ეს ხელმოწერების შეგროვება აგერ რომლებშიც ჩვენ ჩართული ვარ და უამრავი ადამიანი გაგვაწვის აი ჩვენ ტელევიზიას ამას. თქვენ არ გეხებათ პოლიტიკურ პარტიებს მინა მიმართო, რომლებსაც დიდი ფული რო გაქვთ ნაშოვნი რუსებისგან? ჰა? არ მინახა ხა გვარსახელების დასახელება. აი ძალით რო ვითომ რაღაცა ეროვნულ ხალხად რომ თქვენ რატო არ აფიქსირებთ პოზიციას? თუ თქვენ გონიათ ეს ბოდიში და შეუმჩნეველი რჩება. არა რუსეთში რო არ აფიქსირებენ, იქ ზოგიერთი რაღაცა უწყების წარმომადგენელი ქართველები არ ვიცი, მაგრამ აქ რატო არ აფიქსირებთ? ეს ვინმეს გონია ჩვენი ექსკლუზივი არის? თქვენ არ გაქვთ უფლება ამაში ჩართვის თუ რა? ღია რაღაცა ტრიბუნა ყველასთვის. ხო, არა, ვერ ხვდები მე და ამიტომ აი ეს ყველაფერი განგაშის საფუძველს იძლევა და კომპლექსებს ნუ გადავაყოლებთ ამ ქვეყანას, კომპლექსებს რა. ვისაც არ გინათ გადეხით განზე, გიშლით ვინმე? არა, ეს არის ღორული თვისება. მიშასთანაც უნდა ეგდო ლოგინში, უნდა ეგდო იმასთანაც კიდე რა ქვია შევარდნაძესთანაც, მერე ბიძინას ხელისუფლებასთანაც, მერე ეხა თუ შეიცვლება კიდე იმას და მე ყველგან მე. და ეს გადახედეთ ქართულ პოლიტიკას, შეგზიზღდება ყველაფერი, ერთი და იგივე სახეები. ეხა შვილები წამოვიდნენ უკვე. ეხა შვილები. ხო, მერე შვილიშვილები ვერ გავიგე. ესე იგი ქართულ პოლიტიკაში ვერ შემოხვალ, არ გაქვს უფლება, თუ არა გაქვს ფული, თუ არა გაქვს ესე იგი გარკვეულწილად ნათელ მირონი იმასთან ვინც წყვიტავს რაღაცა ურთიერთობებს და თუ არა ხარ აი როგორც ოტია იოსელიანმა თქვა, დღესო თუ კი რამეს გინდა მიაღწიო, ხელიდან წასული უნდა იყო. და ხელიდან წასული. აი მაგის თქმა მინდოდა, დღეს თუ გაიძვერა არა ხარ. თუ დღეს ესე იგი არ შეგიძლია ტყუილის თქმა. თუ დღეს ესე იგი შენ არ შეგიძლია ისეთ რამის გაკეთება, რომელიც მე შეიძლება გამოჩნდეს, რომ არასწორი იყო. მაგ იციეს, მაგრამ მაინც აკეთებ ამას, მაშინ დღეს შენ ესე იგი პოლიტიკოსი არ ხარ. ასე ითვლება მედიაშიც, ასე ითვლება ყველგან. ჩვენ რო ვლაპარაკოთ სიმართლეს, ჩვენ ვართ მარგინალები. ჩვენ მარგინალები ვართ, ჩვენ ვართ შავი ძალა, იმიტომ რომ კეთროვანი ხარ. აი ხა ტელეკომპანია იმედი ვერ გაბედავს, რომ მოგიწვიოს თქვენ, მე, რატო ვერ გავიგე სხვა იმას ჩემი გადაცემის რეიტინგი გაცილებით დიდი არის, ვიდრე ტელეკომპანია იმედის საინფორმაციო გამოშვების. და გინდა ნებისმიერი სხვა იმისი, რა ქვია. მე ამიგზალეს
თქვენ აგიგზალეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცხოვთ რომ რუსეთთან დიალოგი. კაი რამე გამახსენეთ 2 წელნახევრის წინ მიმიწვია რაღაც სასწაული მოხდა არ ვიცი რა შეეშალათ როგორ გავეპარე. მიმიწვიეს იმედზე 15 წუთი მქონდა პირდაპირ ეთერი და თქვი ერთი ჩემთვის დამღუპელი სიტყვა რომ ევროკავშირი ევროპა გატყუებთ მეთქი და ეგ წამყვანი ვაჟი ვინც იჯდა კინამ გადავარდა სკამიდან იმიტომ ყურშუ ეტყობა ესე უყვირებდნენ გააჩუმეო ხო იქ თქვი რომ ესე არ გამოვა სიტუაცია და თქვი ის სიმართლე რასაც დღეს იმედზე ყველა მისული იმათად გამისწრეს აი დღეს ვინც მიდის იმედს არხზე deep state არ deep state მიხსენები არც არ შეურაცხყოფა მიყენები არც ამერიკისა თქვი რომ ევროპა მოგატყუათ მეთქი და ეს იყო საკმარისი იმისთვის რომ ჩემი და ჩვენაერების ახლა მაგის გახსენება თქვენ სიტყვას მოვაყოლე ეს დამთავრებული იყო კი ბატონო კარგია როცა ამას ჯობს გვიან ვიდრე არასდროს და დღეს იმედიდან ისმის deep state-ის ლანძღვა ევროკავშირის ლანძღვა კომისრების ლანძღვა მოგესალმებით მივესალმებით მაგრამ ეხლა იმედზე თქვით ის რომ ყოველგვარი წინაპირობების გარეშე საქართველოს ხელისუფლება უნდა მივიდეს რუსეთთან და არავითარი ამაში შეზღუდვა არ უნდა იყოს. ბრძანეთ ისიც, რომ თუ ამას არ გავაკეთებთ, უარი მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ბრძანეთ ისიც, რომ რუსეთი არის ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც აქვს გარანტია და საშუალება შეინარჩუნოს კავკასიაში და არა მარტო კავკასიაში მშვიდობა. და ჩვენ ვხედავთ, აგერ ბატონო ნიკოლოზმა ბრძანა, რა მდგომარეობაა და ბატონო თეიმურმა ბრძანა, რა მდგომარეობაა სასონხეთთან მართებაში, რა მდგომარეობა არის აზერბაიჯანი გაბრაზ და გაიბუტა. კალასი ჩავიდა ერევანში. პაშინიანი ესაუბრა საფრანგეთის პრეზიდენტს, რომელსაც ცოლი ულაწუნებს მარჯვნიდან მარცხნივ. ანუ ამ ქვეყნებში რაღაცას გვიპირებენ, ხო? და ამას რომ გიპირებენ და იცი რომ შენ პოლიტიკოსი ხარ, პოლიტიკოსობა მარტო ის არ არის კაბინეტში წამოждე და პარლამენტში წამოждე. პოლიტიკოსმა უნდა იგზნოს მინიმუმ 5-6-10 წლით ადრე უნდა იგზნოს პროცესები. შენ თუ 5-6 წლით ადრე ვერ გზნო პროცესს, არ საუბრობ ამ პროცესზე. არ გაქვს ამის ანალიზის უნარი შენი ადგილი პოლიტიკაში არ არის მეგობარო რაც უნდა დიდი ფული კონდეს რაც უნდა დიდი საშუალებები კონდეს ნებისმიერი გინდა მედია გინდა ბეშტვითი ხო ამიტომ პოლიტიკაში რო ხარ უნდა გათვალო რა ეხლა არის ჩვენ ერთ განაცემაში ვისაუბრეთ ჟირინოვსკიზე ჟირინოვსკი უნიჭიერესი კაცი იყო მას ქონდა იმის უნარი რომ წლების მანძილზე დაგროვილი განათლებით გამოცდილებით ეს ეგზნო ამავდროულად მას ჰქონდა ინფორმაცია. ჩვენ ბატონ თემურს და კიდე რამდენიმე ადამიანს მეტი არ არის საქართველოში. სულ რამდენიმე კაცი არის, არავის არ ვაყოდრი ჩვენ წლებს. ის რაც ჩვენ 90-იანების შუა პერიოდიდან დავიწყეთ. ზოგი სკოლაში დარბოდა, ზოგი ბაღში იყო, ზოგი საერთოდ დაბადებული არ იყო. პირდაპირ შემილია გითხრათ, ხო? აი ამ ხალხთან ერთად რომ ცოტა მეტი ხვდებით, იმიტომ რომ მეტი გამოცდილება გვაქვს და როგორც აუმენ ზურგის ტვინით გზნობთ რა პროცესები მიდის ებიჯო რა გითხარით ამისთანა ევროპა გატყუებთ ეხლა deep state-ი გატყუებთ ეხლა უფრო მეც გეტყვით ყველა მოგატყუებთ და დაგტოვებენ რუსეთთან პირისპირ ამას მათქვევიებენ ვინმე ჩვენთაგას ათქვევიებენ იმედზე რომ რუსეთის გარდა სხვა შანსი არა და არავითარი ნატო არავითარი კატო არაფერი ამაზე კიდე კაი ცოტა მიყურშდნენ რას იმედზე ლაპარაკობთ კაცო აგერ თქვენს პრობლემა შეგიქმნეს და ფაქტობრივად ტელევიზია დაგიხურეს იქ გადის ინტერნეტზე ჩვენ აგერ კიდე ყველაფერს ვიკეთებენ რომ ჩვენს პრობლემები შეგიქმნან იმიტომ გავდივართ 11 საათზე აგერ დაგვაჯარიმეს რის გამო არაფრის გამო ანუ არ უნდა ისმოდეს ხმა მიწევაზე არის საერთოდ არ უნდა თქვა არ უნდა არსებობდე ამ ქვეყანაზე ვის რა იმედზე უნდა გაქრე შენ უნდა კეთროვანივით ექცევიან იმ ადამიანებს ვინც ლაპარაკობს რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე ვერ ბედავენ თქმას ვერ ბედავენ და ყველა ეს ხალხი ვინც მე აი პირდაპირ ვიძახი ვინც დღეს საქართველოში რუსულ-ქართული ურთიერთობების აღდგენას ეწინააღმდეგება ან არაფერს ამბობს ის არის მოღალატე ქვეყნის მოღალატე, იმიტომ რომ შენ თუ შვილი ბოდიში და წაგართვეს და შენი შვილის დასაბრუნებლად არაფერს არ აკეთებ, შენ კაცი ხარ საერთოდ მითხარი და ვერ გავიგე აბა ისე როგორ დავიბრუნებთ ამ ტერიტორიებს თუ არ დაველაპარაკეთ რა? როგორ? რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ კონტექსტი, რატო დაიკარგა, როგორ დაიკარგა, ერთად ვიყავით 200 წელი, ხო, რა მოხდა მერე? ეს კონტექსტი ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ და ამ კონტექსტის გათვალისწინებით საუბრობთ ჩვენ როცა საუბრობთ აი ამ პრობლემების მოგვარებაზე რომელიც შეუძლებელია რუსეთთან ურთიერთობების გარეშე თუ ომით უნდა ვინმეს დაბრუნება რუსეთს
აი აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ცხინვალის. ეს ბევრჯერ დაადასტურა ბოლო 30 წელმა, რომ ეს შეუძლებელი. მეორე საკითხი ეს გამართლებულია თუ არა, რომ იარაღით შეხვიდე იქ სოხუმსა და იმაში ცხინვალში. ეს რა თქმა უნდა გაუმართლებელია. მაგრამ დავანებოთ თავი მორალურ მხარეს შეგიძლია ომით დაიბრუნო ესა? კიდევ ერთხელ 2008-ში რაც დაგვემართა. ნუ თუ არ გვახსოვს. რაც უკრაინას რაც ემართება ახლა. რომლის უკანაც ნატო დგას და ისინი დგანან, აი წამქეზებლები, რომლებიც ჩვენს უკან იდგნენ და ასე თუ ისე ქართულმა ოცნებამ დისტანცირება გააკეთა მათგან. აი რაც ემართება უკრაინას, ეს გაკვეთილი არ უნდა იყოს ჩვენთვის. რა დაგჭა, ერთადერთი დაგჭა დიალოგი. ის რაც გაუკეთებია ჩვენ წინაპრებს, ის რაც გაუკეთებია ჩვენს ყველა ჭკვიან, საქართველოს ჭკვიან ხელმძღვანელს. მეფეებიდან დაწყებული და მერე. მით უმეტეს რომ რუსული მხრიდან ამის მესიჯებია, ამის ჩვენ გვაქვს ურთიერთობები. მიშას, მე, ნიკოლოზ აქვს ურთიერთობები. რუსეთში და ჩვენ განწყობები კარგად ვიცით. რუსული მხარის, მათ შორის მაღალი ეშელონებში თუ რა განწყობებია საქართველოს მიმართ. მე მინდა ერთი-ორი კონკრეტული რემარკა გავაკეთო. ერთი ეს გავაკეთო, გაიძვერა თუ არა ხარ და ტყუილის თქმა არ შეგიძლია პოლიტიკოსად არ ხარ პოლიტიკოსი. არა მიჩნეული რომ შენ პოლიტიკოსი ხარ. ესე იგი ჩვენ პოლიტიკოსები არ ვართ. ბატონო მიშა, არც ნიკოლოზია პოლიტიკოსი. რაც შეეხება დიალოგს, ის ვინც პირობებს უყენებს დიალოგთან დაკავშირებით რუსეთს. არავის არ უნდა ეწყინოს ეს. ესე იგი შენ დიალოგი არ გინდა. მისვლა არ გინდა. დიალოგის წინააღმდეგი ხარ. კი ამბობ რომ დიალოგი გვინდაო, მაგრამ სინამდვილეში ეს არ გინდა. რაღაც პოზას იჭერ, რომ აი თვითონ აი დიალოგი რაღაცაში გჭირდება, მაშინ ეს საუბრები, რომ აი ჩვენ ესე იგი დიალოგი გვინდა რუსეთთან. პირობები დაუყენე დიალოგის რეჟიმში. დაიწყე დიალოგი და იქ წაუყენე შენ პირობები. იმ პირობებსაც გააჩნია რა პირობებს წაუყენებ, გასულ და როგორ წაუყენებ. ორმხრივი ინტერესებია. ჯერ ერთი ვის უყენებ. სასაცილოა ბიჭო. აი ხა წარმოგიდგენია კურდღელმა ლომს რო დაუწყოს პირობების ლაპარაკი. შენ ესე უნაქნე ვის ველაპარაკებით საერთოდ ჩვენ ვის? აგერ ხა ვიღაცას ხო არ გონია ეს ირანისა და ისრაელის დაპირისპირება იმან რა ქვია ბაშკირისტანმა და ვიღაცა ყირგიზეთმა ვინ გააჩერა? რუსეთმა გააჩერა ეს ომი. ჩავიდა საგარეო უწყების ხელმძღვანელი ირანისა, ტრამპთან ჰქონდა კომუნიკაცია, რუსეთმა გააჩერა ფაქტობრივად ეს იყო მესამე მსოფლიო ომი. უკვე ბირთვული შერაგების გამოყენებაზე იყო იქ ლაპარაკი. ისრაელი იყო მზად იყო ამისათვის. რუსეთს უწევს ანგარიშს მთელი მსოფლიო და შენ ელაპარაკები ამხელა რომ მე ისე წადი ჩვილო ფსიქიატრიულში დაწექით რა და გაგვანებეთ თავი ბოლო-ბოლო რა. სამწუხაროდ აღარ არის ფსიქიატრიულები ხო, მაგრამ ნუ ახლა შევხვდება აი ხა ამათი კონფორმისტი რა ვთქვი, ხა ჩვენ ხო გარიყულები ვართ ამათგან. აგერ ეს სასაცილო ამბავს გეტყვით კიდე. ისე იგი ნანი ბრეგვაძე, რომელმაც აი ბუბაკი კაბიძის გზას დაუდგა, ყველაფერი აღიარება, დიდება მოიპოვა დიდ რუსეთში. ჩვენ არაფერი არ მიგვიღია ამ რუსეთთან და ამ ხალხმა მილიონები გააკეთა იქა. და იდგა ეს ქალი ჯერ LGBT აქტივისტებთან იდგა. მერე იდგა აი ამ ხელისუფლების საწინააღმდეგო გარკვეულ ღონისძიებებს. და აგერ მეგობრებო, კულტურის სამინისტრომ ნანი ბრეგვაძე დააჯილდოვა. და მიიწვია იქ ბიძინა კვერნაძის საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალზე. ეხლა რა არიცით? ამით შენ რა მაგალითს აძლევ ვიცი ყველას? რომ აი არ მაინტერესებს რა, არაფერად არ ფასობს ადამიანის სიტყვა რა. მე მინდა და გავაკეთე. ესე იგი თურმე ადამიანი რომელიც ქვეყნის წინააღმდეგ წავიდა, ხელისუფლების კი არა, ქვეყნის წინააღმდეგ წავიდა, მაინც უნდა დაჯილდოვდეს. ესე იგი ქვეყანაში ერთგულება არ ფასობს. ჩვენ რო აქ ყოველთვის სახელმწიფოებრივ პოლიციას ვიჩენთ და ჩვენ რო ლაპარაკობთ რომ ეს ნაცები დაუშვებელი, ეს არაფერია, ვინ ბეხები არ მაინტერესებს. მაგრამ აი ეს ხალხი, ვინც ეს ელიტა არის, ხო? ამათ რაც არ უნდა ილაპარაკო, თავზე რო ბოდიში და გვიქნან, რაც არ უნდა, აი მილიონებს ვირჩევთ, გამოუწერეთ ნანის მილიონი, გამოუწერეთ იმას მილიონი, გამოუწერეთ მოქის ვიღაცებს, მილიონები ის 17 წელი რო იყო კულტურის მინისტრი, ის არაფერი. ესე იგი არ ვიცი ეს რა უბედურება გუჭირს ხალხო, რა უბედურება გუჭირს.
ზურა ადეიშვილის ხელის ბიჭი რატო უნდა იყოს განათლების მინისტრი? რატო უნდა იყოს ვანო მერაბიშვილის დაქალი მაინტერესებს რატო უნდა იყოს კულტურის მინისტრი გეკითხები? ამ ქვეყანაში ხალხი არ არის? ბატონო ნიკოლოზ, გარდა ამისა, თავხედობას, უტიფრობას საზღვარი არ ქონია რა. 40,000-იანი ჩანთა მიჭირავს და მე რა უკაც ზაღლი დადის გეგონება იმის რა ქვია ბარანესა იყოს. და კიდე ერთი ძალიან სამწუხარო რამეს ვიტყვი და არავის არ ეწყინოს რა. როცა ქვეყანა არის ღარიბი, მისი მინისტრები და მაღალჩინოსნები ცოტა მომგზავრებული მანქანებით უნდა დადიოდნენ. ხალხს აღიზიანებს. ხალხო, კიდე გეუბნებით, ამ ხელისუფლების არც ტერი ვარ და არც ამ ხელისუფლების შეცვლა არ მინდა, იმიტომ რომ ვიცი რა მოყვება ამ შეცვლას, ვიცი რა მოყვება, ზუსტად ვიცი. მაგრამ ცოტა ამ ხალხს გაუწიეთ ანგარიში რა. ძალიან ძლიერი მდგომარეობა არის ქვეყანაში. გაბრძანდით ქუჩებში. ან თქვენი თანაშემწეები გაუშვით, ვინც სახეზე ვერ იცნობენ. ავიდნენ ტრანსპორტში, შევიდნენ ბაზარში, გამოვიდნენ მაღაზიაში. იმაში არა, გასტრონომი და ეს რო გაიხსნა ახლა მილიონები რო ღირს, ღვინო და ძეხვი, რა, კატასტროფა არა. ჩვეულებრივ მაღაზიაში შოუშვით, სადაც ყოველდღე დადის უბრალო პენსიონერი და თქვენ ნახავთ რა განწყობებია. თანაშემწეები გაუშვით, ოჯახის ბიძაშვილი, მამიდაშვილები გაუშვით და ინფორმაცია მოაკრებინეთ. ან უშიშროების თანამშრომლები გაუშვით და უბრალოდ ყური მიუყურადონ რა განწყობაა და როგორია სიტუაცია. აი ეს ყველაფერი კრებსითად ჩვენ გვაყენებს ძალიან დიდი საფრთხის წინ, რომლის ღმერთო დაიფაროს აგორება არ იქნება ეს მიტინგები გამორიცხულია ბატონო, ესენი ახლა რაც უნდა ახლა 4 ივლისი აიღეს რაღაც ნიშნულად ამერიკის დამოუკიდებლობის დღე არის, იქ შევიკრიბებითო. ეხლა წავიდა ეს ბურჭულაძე, რომელიც ისის პუტინს უმღეროდა. პუტინს არც მიმღერია და დააჯილდოებენ მალე. აბა რასი და აი იცით რატო? ეხლა ერთ რამეს ვიტყვი, ოღონდ ნახევარი წუთი მინდა რომ გავავწო. რადგან უნდა გაგიკვირდეთ. ყველა ეს ხალხი რომლებიც დღეს კიდე ტივტივებენ 60-იანი, 70-იანი წლებიდან წამოვიდნენ. ეხლა რატომ ამბობ ამას? ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე საბჭოთა კავშირის ელიტას და ელიტაში შედის კულტურა და კულტურის მუშაკებიც კი იყვნენ ამერიკის გავლენის ქვეშ. თუ თვითონ პირველად არ იყო, მისი კურატორი იყო, რომელიც ქაჩავდა იგივე არ მინდა გვარების დასახელება და სახელების, ხო? რადიო თავისუფლებას უსმენდა ჩუმად. და ბატონო ვალერი მერთხელ კარგად ხო ყვარაცხელიამ რა. კომპარტიის ცეკამ დააფინანსა მონანიება. და ამაში იდეოლოგიის სამსახურის ხელმძღვანელი ხელს უწყობდა. არა, საბჭოთა კავშირის იდეოლოგიის სამსახურმა რატო უნდა შექმნას? პირიქით, საბჭოთა პროპაგანდა არ უნდა იმას ხო და ლენინური ხო და საბჭოთა კავშირის იდეოლოგიის სამსახურმა, საქართველოს საბჭოთა სოციალისტური შექმნა ანტისაბჭოთა ფილმი. შედაროცილო თუ ასე აზროვნებ, წადი იმ თანამდებობიდან რა გინდა? რატო ხარ იქ მაშინ? რატო ღალატობ? იმიტომ იყო ის 9 აპრილით რომ მოხდა და იმიტომ მოხდა ყველაფერი უბედურება რომ აი ესეთი ხალხი იყო მაშინ შევარდნაძის ლაქიები. ხალხი კი არ იყო 70-იანი წლებიდან რომ დაიწყეს გადაბირება. ზოგი ფიზიკურად ყავდა გადაბირებული იაკოვლევი და ძმანიმისნი, ზოგი იყო გადაბირებულების გავლენის ქვეშ და კიდე ერთხელ გავმეორდები. მეგთამეობა, რომელიც გაიფურჩქნა 70-იან წლებში და მიაღწია არნახულ მეგთამეობა, ეს იყო ზევიდან დაშვებული, ბრძანების დონეზე დაშვებული იყო. ვინც ქთამს არ აიღებდა, იმას აგდებდნენ. აი ეს ყველაფერი აი რატო თქვი 70-იან წლები. აი ერთელი ჩვენი ელიტა, რომელიც მე რუსეთში გადაბარგდა და იქ ძალიან დიდი ესენი ყველა არიან პროდასავლურ იდეოლოგიაზე გაზრდილები. ერთხელ მამაჩემის მეგობარმა არ მინდა გვარი დავასახელო, ძალიან ცნობილი კაცია. 78-80 ანუ უკვე წამოსდილი ვარ და ეუბნება რომ ამას ინგლისური ასწავლეო და რატო და ეს ქვეყანა მალე არ იქნებაო. აი როგორ აი გველის ნაკმენივი დამჩემ, რომ მე სხვა განწყობებით ვიზდებოდი. მე ვიზდებოდი იმ ქვეყნის შვილად, რომელმაც საქართველოს შექმნა. 21 წლამდე კიდე რაღაც საქართველოს ესეთი იყო მეტნაკლებად. კი, რა თქმა უნდა, არ შეედრება 801 წელს, მაგრამ 21 წლიდან 90 წლამდე საქართველოს შეიქმნა და ასეთი ძლიერი, ასეთი თვითკმარი, ასეთი ამაყი, ასეთი ლამაზი, ქალი, კაცი, ბავშვი, დედა, ბებია, ბაბუა
საქართველოს ალბათ არასოდეს მე მგონი აღმაშენებლის დროსაც არ იყო ასეთი ლამაზი საქართველო. აი ეს ლამაზი საქართველო თავზე ჩამოვიცვით და ეხლა ბოლომდე გვინდა რომ ჩავოვხიოთ. არ გამოვა ბატონებო. ამ ქვეყანას ამოვიყვანთ და კიდე უკვე ეს ქვეყანა შევიდეთ, მაგრამ მე კიდე რა არის კისვალთა არ გინდა არ შეიძლება ასე ამორალ აი შექსპირის 66 სონატის ესადაგება დღევანდელი პერიოდი. ვინც ერთგულია, გადაგდებულია, ვინც პრინციპულია, გადაგდებულია, თუ გინდა პოლიტიკაში, გინდა ხელოვნებაში, გინდა ყველა სფეროში, უნდა იყოს ადამიანი, რომელიც არის ყველა მხრივ გაღწლი, ყველაფრის მკადრებელი. ნუ, იმიტომ რომ ყველა ადვილი სამართავია. თუ პატიოსანი კაცი ხარ, თუ კი ერთგული ხარ შენი ქვეყნის, თუ ისა უკვე განწირული ხარ ყველაფრის. იმიტომ ეს ტერმინი რო შემოვიდა, პოლიტიკა ბინძურია. პოლიტიკა ბინძური კი არ არის. ბინძური ხალხი აკეთებს პოლიტიკას. ბინძური ხალხი. რატო არ იძახიან ამას ბელორუსში? რომ პოლიტიკა ბინძურია. რატო არ იძახიან? იმიტომ რომ იქ აკეთებს სუფთა ხალხი პოლიტიკას. სუფთა ხალხია ყველგან პოლიტიკაში, ხელოვნებაში. და იძახიან რომ ბელორუსიაში უნდათ რომ გაიღვიძონ და ბელორუსი ნეტა ის დღე მომასწრო. ნეტა ის დღე მომასწრო მართლა ბელორუსიაში გავიღვიძონ. იმის ნახევარში გავიღვიძონ. არა, ხო ნახევარი იყოს გინდა. აი ეს ვინ არიან ეს ჭკუათხელები და მე ვერ გავიგე კიდე იცი რა აი ხო არის საქართველოში რაღაცა პროფესიული კავშირები, რაღაცა მეცნიერები, ისტორია, რაღაცა ხმა ამოიღო. მარტო ჩემი და თქვენი ის არის სალაპარაკო ეს საკითხი. მე ჩვენ უნდა შევეწიროთ მარტო ამა. მაგრამ დაგმარხეთ იმ იმაში, რა ქვია, ის რო ჩაამარხეს იმ საირმი იმაში, რა ქვია, იქ სურამის ციხეში, ისე ჩაგვაბეტონონ მაშინ იქა რა. თუ ჩაბეტონებაზე მიდგა საქმე რა. მეორე სულ ბელორუსია ახსენეთ, ბელორუსიაზე უკეთესი შუამავალი იქნება რუსეთთან ვინმე. რომ დაეძებენ ვაშინგტონში და ბრიუსელში. ასეთი უნიკალური ქვეყანა გაქებს ყველა დღე ლუკაშენკო და შენ ერთ მადლობას არის. აი ტერიტორიული 10 ჯერო კაცი 10 ჯერო კაცი შეგაქებს ერთხელ მადლობა უნდა გადაიხადო. მე არ ვიცი ბელორუსის ელს მისცეს ნუ მისცემენ გადაწყვეტის. ბელორუსიაში კიდე ერთხელ გავიხსენებ ჩვენი ვიზიტი რო იყო საარჩევნო დამკვირვებლები. მე მსგავსი სითფო, მსგავსი სიყვარული რაც ბელორუსის ხალხისგან. როგორც ჩინოვნიკებისგან და ბატონი თემურის მეგობარი არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და ძალიან ბევრი კარგი ადამიანი გავიცანი და შევიძინეთ მეგობრები. მე იშვიათად მინახავს. ანალოგიურია რუსეთში. ხალხო, ვისაც დიდი ხანი არ ქონია რუსეთთან ურთიერთობა. ნებისმიერ ჩაბზანდით მოსკოვში და ნახავთ ქართველის გაგონებაზე 100-დან შეიძლება ერთმა გაწიოს ხვირი. დანარჩენი მოდის კონტაქტზე, მოდის ურთიერთობაში და ბელორუსიას დაუბრუნდები. ეს არის ქვეყანა, სადაც ადამიანს სემენ პატივს. ადამიანზე და დიქტატურაო, ბიჭო, თუ იპარა, უნდა დაგიჭირო. თუ არაკეთებ ისე როგორც დაგავალი, უნდა დაგიჭირო. აბა, ამას თუ დიქტატურა ქვია, ძმაო, მე ვარ ამ დიქტატურის მომხრე, მაგრამ დიქტატურას ჭირდება ფული, ჭირდება ეკონომიკა, ჭირდება სამუშაო ადგილები, ჭირდება საჭმელი, სასმელი და კიდე ბევრი რამ, რომელიც დღეს საქართველოში არაა. ამიტომ საქართველოს დიქტატურა ვერ დამყარდება. არა, მე კიდე რა არის ცით უკვე დავიღალეთ კიდე ერთ აღარ შეიძლება იცი რა პოლიტიკა იყოს მხოლოდ და მხოლოდ იმითი რომ ნაცები ცუდია, ნაცები ცუდია. ჯო აღარ არის ეს ნაცები ხელისუფლებაში. 13 წელია ნაცები აღარ არიან ხელისუფლებაში. რაღაცა სხვა თემა უნდა იყოს უკვე წარმართველი. აღარ მინდა მეც ამაზე უკვე ხალხი ღიზიანდება ამ ნაცებზე რომ ლაპარაკობ. ღიზიანდება, იმიტომ რომ აღარ უნდა ამ ხალხს ამ ნაცები, თვითონ ნაცებს აღარ უნდა. ეხლა აგერ გამოვიდა 1000 კაცი გამოვიდა აქციაზე, კაცო. არ უნდა, თამათ აღარ უნდა თვითონ ნაცობა, კაცო. შენ რაღაცე შენ ესე იგი ჩვენ ვიმავშვებით ვაცოცხლებთ ამათ რა ნაცებს ყველა დღე მაინც მიშა მაინც ისა დღის განრიგი არის გადახედეთ ნიუსებს ესე იგი ნიშა ნაცები ვაცოცხლებთ ამას რა ესე იგი მიცვალებულს რო ამოიღებ კუბოდან და დააყენებ ისე სათქმელი რა ხელისუფლება 3 დღეა იმაზეა საუბარი რომ რაღაც ინდექსებით რაღაცა ინდექსები საერთაშორისო რაღაცა ორგანიზაციებია რომელიც ეკონომიკურ წინსვლას დემოკრატიას სხვა რამეებს ზომავენ ჯერ ერთი ის რა ინდექსებია ესეც საინტერესოა საზოგადოების თურმე ჩვენ ყოფილვართ ყველაზე წინ ევროპის მოწინავე ქვეყნების წინ ჰოლანდიის წინ აი ჰოლანდიაში ჩავედი ეს დავარცხნილი ქვეყანა მაღალ განვითარებული მაღალ ტექნოლოგიური ქვეყანა სადაც 10-20 წლის წინ 10-20-30 წლის შემდეგ რა უნდა მოხდეს როგორ უნდა მოხდეს სად რა უნდა აშენდეს ვისაც უნდა დასაქმდეს ეს იგეგმება. აი სოციალიზმი იქა. და აი საბჭოთა კავშირი იქა. აი მაშინ რაც იყო. და ჰოლანდიაზე წინ როგორ ვართ? რა რომელი პარამეტრები ვართ? როცა ხალხი მშიერია.
აი ეს საკითხები რო არ წამოწიონ წინ რო ხალხი მშიერია რო ტრანსპორტი ძვირია სწავლა ძვირია მედიცინა ძვირია მიუხედავად იმისა რომ წინა რეჟიმთან შედარებით ასეთ ისე ჯანდაცვის სფეროში დადებითი ძვრები შეინიშნა მაინც ძვირია მედიცინა და ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს აი მიგრაციის პრობლემა ემიგრაციის პრობლემა ეს რასთან არის დაკავშირებული? ეს სამუშაო ადგილებთან არის დაკავშირებული, წარმოებასთან არის დაკავშირებული. შენ ადგილზე ვერ აჩერებს შენს მოსახლეობას, შენ ახალგაზრდობას. ის იაფი მუშახელი შემოდის. არა, ეგ ერთიც არის და ბინები იყიდება მაგაზე, მარტო მუშახელზე არ არის. ბინები იმიტომ რომ მოგება აი ღორები ახსენე, მოდიში ამ სიტყვაზე ამას მეორეჯერ ხმარობთ ახლა დღეს გადაცემაში. არ უნდა იყო, არ უნდა გაღორდე. შენ მოგებას ქვეყანა არ უნდა შეს რას დაემსგავსა? ბათუმი, რას დაემსგავსა თბილისი? იმ 6 მილიარდი მასზე არის კიდე საუბარი ინვესტიციებზე. მე არ ვიცი ის ზონა, ის სივრცე, რომელიც ჭოროხის შესართავია, ეს ულამაზესი ბუნებაა იქ. ის ესე იგი ის უნდა განადგურდეს, არა? ან თბილისსა და რუსთავშორის აი ეს სივრცე რა იმის მაგებრად. არა, ყველაფერი აიყურეთ ეხლა. რაში გჭირდება ამ თბილისში უკვე ნუ აი რესტორანი ძალიან ძნელია ცხოვრება. ხო, მრავალსართულიანი ბათუმში ეხლა ვიღაცას კი შენებლობის წინამდე კი არა ვარ, მაგრამ კაცო ბიჭო, თუ ვერ გაიარე, ბავშვი თუ ეზოში ვერ ჩაუშვი. მოსკოვში რო შენდება აი ახალი მიკრორაიონი, იმას იქ არის ბაღი, სკვერი, მეტრო, ყველაფერი არის გათვალისწინებული. მანქანის გადაჭერებელი ადგილი. ჩვენთან შენდება ახალი რაღაცა ბოდიში და არც ახალი შენდება ძველზე, გამოიტანეთ ეს ქალაქი. ეხლა ბაკურიანი რას დაამსგავსეს? ის არა ქვია, ეხლა ბახმაროს მიადგნენ. ბიჭო, არ შეიძლება ამ ბეტონებში ცხოვრება და მე ეხლა თქვენ ინდექსი, ყველაზე კარგი ინდექსი არის შენი მაცივარი და შენი ჯიბე. მე რო მითხრა შენ მაგ ისახა რომ კარგად ცხოვრობ და მაგარი ხარ და ყველა ისა მე ვერ გავიგე, მე არ ვიცი როგორ ცხოვრობ. შენი, როდესაც მაცივარი цаრიელი გაქვს, როგორ ჯიბეში არაფერ არ გიდევს, ვინ მოგატყუებს ამას, ხო? რანაირად ვერ გავიგე. ეხლა 400 ლარი ღირს ერთი დღე ნომერი იმეში ბათუმში, ქობულეთში ან გიდა სხვაგან. ვინ მისცემს უფლებას 300 ლარი გადაიხადოს ერთი დღე ნომერში და იცხოვროს იქ. 500-ლავიანი სასტუმროები რო წამოიჭიმა ქალაქის ცენტრში. ვისთვის არის? 2000 ლარი ღირს ერთი ნომერი. ხო არია, ხო. არა, ეს სასტუმროები რო იყო კომუნისტურ ეპოქაში, ყველას შეეძლო თავისი ჯიბის ფული შესულიყო და დაესვენა. და პრობლემა არ იყო, იქ იყო რაღაცა ეგრეთ წოდებული საგზურები. 17-მა ვუსვენოდი ბაკურიანში ოროთახიან. და ეხლა ეს ყველაფერი რაც არის, ეს ქართველებისთვის არ არის. საქართველოს მოქალაქე ვერ მისცემს თავის უფლებას 3%-ის გარდა, რომელიც არის გაზულუქებული. ვერ მისცემს უფლებას, ვერც იქ დაისვენოს, ვერც აქ. ერთადერთი მამაპაპეული თუ აქვს ვიღაცას იმ ბათუმში და იმაში, კი ბატონო თავის ბინაში იქნება, მაგრამ შენ იქ ვერ წახვალ, ვერ იცხოვრებ იქ და ვერ იმასიზამს. ეს არის იმ ჩინელისთვის, იმ ირანელისთვის, იმ იმისთვის, იმ ამისთვის რა, ესეთია. ნუ, როცა ქვეყანა ოკუპირებულია, როცა ქვეყანა არის კოლონია, მაშინ ყველაფერი მოსულა და ნუ ეს უნდა ვაღიაროს პირველ რიგში ჩვენ ვართ დაპყრობილი კოლონიურ მდგომარეობაში არსებული ქვეყანა, რომელსაც უბრძანებენ ააშენე ის ააშენოს საკუთარი. არა, მთლად მასეც არ არის, აშენებენ ისინი, ვისაც ფული აქვს. ძირითადად ქართველი ბიზნესმენები და ადგილობრივი ბიზნესმენები და რეგულირება არ ხდება. აი კიდევ ერთხელ ვახსენებ ამას. მოსკოვის მაგალითი ახსენა ნიკოლოზმა. ბელარუსია ვახსენოთ, როგორ ხდება ეგ ქალაქ დაგეგმარებითი პროცესები. სად რა შენდება, როგორ შენდება, მთელი ქვეყნის მასშტაბით არის ყველაფერი გათვალისწინებული ისე, როგორც საჭიროა. აბა რომელიმე ქალაქი აიღეთ, აი ჰოლანდიაში თუნდაც, აი ნიკოლოზ ეცინება. ერთი ქალაქი მანახეთ ბათუმი მსგავსი, შენობების გროვა. სტამბოლში მინახია ასეთი რამე 15 წლის წინ, აი შენობას არის მიდგმული. ტრაბზონშიც არის. ნუ ახლა ხო ტრაბზონში მე მოხდება მშენებლობა. აზიაში გაზას სექტორში მინახია ამისთან რა. ხო, გაზას სექტორში. გაზას სექტორს აშენებთ, კაცო, ჩვენთან საქართველოში, ბათუმში და თბილისში. ეს ხო დანაშაულია. და კომუნისტებს აგინებენ მერე და საბჭოთა პერიოდს მერე. ისიც იმიტოა ის ღაზა რომ მიწა არ აქვს, თორე დგანა უნდათ იმათ მაგდენი ასეთი მშენებლობები. ისინი არიან იძულებულები ესე გააკეთონ. იმიტომ რომ არ აქვს იმდენი მიწა რომ უბრალოდ ყველა დააკმაყოფილონ და ჩვენ გვაქვს, კაცო, გამოდი აგერ გატიტულებულია მთელი საქართველო. ყველაფერი ერთ თბილისში როგორ იყოს და ეხლა ბელარუსი ახსენეთ, კაცო. ეხლა
მეც აი აღტაცებული ბელორუსის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიწვევებით გახდით 9 მაისს სპეციალურად მიწვეული იქ და აი გაოგნებული ვარ, აი როგორი აი სიმშვიდე თუ გინდა კაცრო აი დაისვენო უნდა წახვიდე იქ აი ჩემთვის აი ყო საოცრება ის რომ დავინახე როგორი წყნარი ხალხი როგორი დასუფთავებული ყველაფერი როგორი დაბალი ისინი არის ფასები იმ პროდუქტებზე რო შედიხარ და როგორი არააგრესიული ხალხი ყველა ესეთი აი ერთმა მითხრა ბელორუსმა აქო ძალიან უნდა შეეცადო ვინმეს და ჭხუბი რომ მოგივიდეს აი ძალიან უნდა შეეცადო აქ რომ მიდიხარ მანქანაზე ოდნავ რო გადაუხვიო შეიძლება გადმოხტეს ვიღაცა და იარაღით სროლა დაგიწყოს და ელემენტარულად რაღაცა მაღაზიაში რო დადგე და ვიღაცა წინ რო წავიდეს ბიჭო სადა ამდენ რა არის ასეთი გიჟი და გადარეულები რატო უნდა აჩვენოთ ყველას რა არის რაღაცა მოთოკვა ნერვების ყველა რო ჩამოდის რატო უნდა დავანახოთ ის რომ ესეთი გიჟები ყოფილანო რატო ვერ გავიგე ფონია მე კიდე აი რაც მომეწონა ესე იგი ყველაზე აი უმაღლესი დონის პროდუქტი რატო უნდა იყოს მარტო ბელორუსში და ჩვენი რატო უნდა არ უნდა იყოს გეკითხებით მე რატო უნდა იყოს ესე და საჩივრების წიგნი არსებობს აი მაგალითად ვინმე არ მოგეწონა შეხვალ ბანკში არ დაწერ საჩივარში და უკვე იძულებულია ის რო ისა ამათ გონიათ ეს კომუნისტობა რატოა კომუნისტობა ეს რატო და მე ვერ გავიგე ის რო ადამიანი დაცულია სამსახურიდან გაუშვებენ არ მოკვდება ნერვიულობით ახალ სამსახურს იშოვის დღეს ადამიანი არ გადის სპეციალურად პენსიაში იმიტომ რომ ისეთი პენსია რომ მოკვდება ხო არ ვიცი ახლა თუ მართლა მაგარი წისვლა გვაქვს და მართლა კეთილდღეობა გვაქვს რა ვიცი რატო ხდება ის რომ ეს ხალხი გარბის რატო ხდება ის რომ ამ ლომბარდებით სავსე არის ესე იგი და კარგავენ ოქროულობას რატო არის ამდენი ბოდიში და ელემენტარული სესხებს იღებს ადამიანები რაღაცა ყოფითი რაღაც რო დაიყვა ყოფილონ არ ვიცი ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებსო და რაღაც გამოსასწორებელია და გამოსასწორებელია სწორი კურსის აღება, მეზობლებთან სწორი საუბარი, ღია გახსნილი დიალოგი, რომელიც გაგვიყვანს სამშვიდობოს და არავით არის დაქვემდებარება არავით არის. ურთიერთ ინტერესებიდან გამომდინარე. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონი მამუკა ფიფი არ გვიხსენებია და ეს შემთხვევით არ მოხდა რომ მე ბოლოს გამახსენდა. ბატონი მამუკა ფიფიას უნდა უთხრა დიდი მადლობა რომ მართლაც აი ბევრ რამეს აკეთებს და აი როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით რომ ბევრი ვერ ახერხებს და ვერ ბედავს იმის თქმას მე ერთი შემიძლია ვთქვა 30 წელია რუსეთში ამდენი არ ულაპარაკი არავის საქართველოზე და პროდუქტიული არ ყოფილა და როგორც მამუკამ გააკეთა ფიფიამ ეს ყველაფერი და მიბაძეთ აი რუსეთში მცხოვრებ ქართველებს მინდა ვუთხრა მიბაძეთ მამუკა ფიფიას მიბაძეთ ბატონ იგორ გიორგაძეს მიბაძეთ ჩვენსაც რომ რაღაცა ქართული საქმე გააკეთოთ. დაგემშვიდობებით ბატონ მიხეილ ჟნენტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი სოლიდარული მშვიდობისათვის თავმჯდომარე პოლიტიკური მდივანი ბატონი თემურ ფიფია გენერალური მდივანი და ამით მე მინდა დაგემშვიდობოთ და როგორც გითხარით ჩვენი გადაცემები ყოველთვის 11 საათზე გავა 23 საათზე და ხვალაც 23 საათზე ვიქნებით ეთერში კარგად ბრძანდებოდ